მადლობთ, მაშასე საღამშვიდობის სახელას, კეთილი დაბრუნება პარაბელუმზე, დღეს საღამოს, როგორც ხედავთ, ჩემთან ერთად არიან დანიელე მორო და გენერალი პაულო კაპიტი-კაპიტინი. და ჩვენ ვისაუბრებთ როგორც ირანზე, ასევე რა თქმა უნდა უკრაინის ომზე. და სათაური რა თქმა უნდა არის მუდმივი კრიზისის პარადიგმა, რადგან აქედან გამოსავალი არსად ჩანს. შეტევებს, მუქარებს, შეტევების გადადებებს, გაურკვევლობას, უარყოფებს შორის ირანსა და შეერთებულ შტატებს შორის. მაგალითად, შეერთებულმა შტატებმა განაცხადეს, რომ არ ეთანხმებიან ურანის რუსეთში გადატანას. თუმცა, რამდენიმე დღის წინ თითქოს ეს შეთანხმება არსებობდა. ჰაერის შესახებ ვისაუბრებთ იმ შედეგებზე, რაც მოჰყვა უკრაინელების მასშტაბურ დრონულ თავდასხმას მოსკოვზე. იმიტომ რომ ზიანის გარდა, რომელიც სამხედრო თვალსაზრისით ზღვაში წვეთია, სამხედრო წრეებში ძალიან დიდი რეაქცია მოჰყვა. რუსი ბლოგერები ამას დაემატა გრასიმოვის განცხადება, რომელმაც კიდევ უფრო გააძლიერა უკმაყოფილება, არის უკრაინული დრონების საკითხი, რომლებიც ესტონეთის თავზე დაფრინავენ. ვანსი ახლახან დაბრუნდა პრესკონფერენციიდან, ამიტომ ბევრი საკითხია დღის წესრიგში, უბრალოდ რომ განვაახლოთ სიტუაცია. ეს არის ის, რაც გუშინ დონალდ ტრამპმა გამოაქვეყნა. მან ფაქტობრივად მიანიშნა, რომ თავდასხმა ძალიან მალე მოხდებოდა. ინტისიმო. შემდეგ მან მაშინვე გადადო ეს საქმე და აქ ამ tweet-ში, Truth-ზე ამბობს, რომ მათ აქვთ მინი. ყატარის ემირი მოკლედ, თელსიას ჩამოთვლის და ასე შემდეგ. მათ სთხოვეს გადაედო ეს შეტევა და კიდევ ეცა და მოლაპარაკება. მან კიდე 2 ან 3 დღე მისცა, მაგრამ იცით რომ ტრამპთან არაფერს, რასაც ამბობს სერიოზულად ვერ მიიღებ. 2-3 დღეში შეიძლება ისევ თქვას, კიდე 2 ან 3 დღე. მაგრამ საინტერესოა რომ ამ ყველაფერს შორის იყო პუტინის ვიზიტი ჩინეთში და ასევე ტრამპის წინა ვიზიტი. აქ რამდენიმე საკითხია გასათვალისწინებელი. გთხოვ დანიელე მორო, რადგან ეხლა ჩაერთე და ეხლა ხან ადევნებდი თვალს ვანსის საკითხს. საღამოშვიდობის სახელას, მადლობა მოწვევისთვის. ვანსმა 15-20 წუთის წინ დაასრულა საუბარი თეთრ სახლში. შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი, სხვათა შორის, ძალიან უცნაურია. იქ წავიდა სასაუბროდ და ფორმალურად ჩაანაცვლა. ოფიციალური მიზეზი ისაა, რომ ტრამპის პრეს-სპიკერი დეკრეტშია. ამიტომ, რადგან პრეს-სპიკერი დეკრეტშია, გაგზავნეს შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი. სინამდვილეში, როგორც რამდენიმე წამის წინ მირკოსთან ვამბობდით, სანამ დავიწყებდით, ალბათ ეს ტრამპის გზა იყო, რომ ვენსისთვის ხელახლა მიეცა ყურადღება, რომელიც ბოლო დღეებში ტრამპის ვიზიტმა სრულიად დაჩრდილა. და რუბიოს მეწარმეების და ტრამპის ვაჟის ყველა პეკინში. ძალიან საინტერესო იყო პრესკონფერენცია, რადგან ვენსი პოლიტიკოსია, ლუიტი კი უბრალოდ პრესდივანი. ხშირად ძალიან მერვიულია, ძალიან არამეგობრული, ძალიან ქედმაღალიც კი როგორც მიდგომა. მაშინ როცა დღეს საღამოს მიდგომა, ჩემი აზრით ძალიან საინტერესოა. ვენსი საუბრობდა როგორც გამოცდილი პოლიტიკოსი, რადგან ის მართლაც გამოცდილი პოლიტიკოსია, მან მიიღო ათეულობით ძალიან მძიმე და ძალიან უხეში კითხვა. მერე თუ გინდათ ამაზე ვილაპარაკოთ. ირანიდან, სადაც ვიღაცა მუთხრა რა ზავიაო, მითხრა მე. რა თქმა უნდა, გვაქვს გეგმა A, რომელიც ირანელების დამორჩილებაა. გეგმა B კი მათი კატეხვა. სხვათა შორის, ვაშინგტონში არის ძალიან ცუდი შემთხვევა, რომელიც სწორედ სოციალურ ქსელებში განიხილება. ანუ ცნობილი ომის მინისტრი, თავდაცვის დივანი ექსეთი დღეს დილით თქვა, რომ როცა ირანში შევალ, ტყვეებს არ ავიყვანთ. ინგლისურად ამას no quarter ეწოდება. ეს ძალიან ცუდი განცხადება. პენტაგონში ალბათ ხედავთ ამას, თუ ამერიკულ პოდკასტებსაც უსმენთ, ხედავთ, პენტაგონში ყურები დაცქვიტეს. პენტაგონი. საბოლოოდ გენერლები არიან ისინი, ვინც პოლიტიკოსების ესეთ განცხადებებზე ფასის გადახდა უწევთ. როგორც უკვე მოხდა. თუ გახსოვთ კარიბის ზღვის რეგიონში, როცა ისინი საერთაშორისო წყლებში მეთევზეებს ესროსროდნენ, ერთ მომენტში სწორედ პენტაგონმა თქვა მოიცადეთ, მაგრამ ხვალ ვინაგებს პასუხს ამას. მანსი დაინტერესებულია, საინტერესოა, რადგან მან პრაქტიკულად ყველა საკითხზე უპასუხა. ირანიდან დაწყებული ჯარების გამოყვანით დამთავრებული, განსაკუთრებით ევროპაში, კერძოდ პოლონეთიდან
დასავლელ მოკავშირეებს, მათ შორის იტალიელებსაც, მას დაუსვეს კონკრეტული კითხვა. ეკონომიკურ მდგომარეობაზე, რადგან ბევრმა ჟურნალისტმა კითხა ბოდიში, ცოტა, მაგრამ ჰორმუზის სრუტე დახურულია, უკვე 2 თვეა გვეუბნებით, რომ ხვალ დღესასწაული იქნება. ამის შემდეგ ყოველ ჯერზე ყველაფერს გადადებთ, რუსებს უტოვეთ, როგორც გუშინ გააკეთეს. კიდევ ერთი თვე, სუნთქვისთვის, რომ ენერგია გაყიდონ და ამ გზით შეეცადონ შეინარჩუნონ ენერგიის დაბალი ფასი შეერთებულ შტატებში. იმიტომ კი არ გააკეთეს ეს, რომ რუსები უყვართ ან ზიანის შემცირება უნდათ. თქვენ ხო ნახეთ, რომ კალიფორნიაში ბენზინის ფასი თითქმის $6-მდე ავიდა დალონს. ეს ის შტატია, სადაც ტრადიციულად ყველაზე ძვირია. იქ ვანსა აშკარად სირთულეში იყო. მან ორჯერ ან სამჯერ უთხრა, კი, ჩვენ გვესმის, რომ ენერგიის ღირებულება განსაკუთრებით კონტროლიდან დამოვიდა. მაგრამ ჩვენ გვჯერა, რომ როგორც კი ირანთან სიტუაცია მოგვარდება, ყველაფერი თავის ადგილზე დაბრუნდება. ყველაფერი თავის ადგილზე დაბრუნდება, მაგრამ იქ შემდეგ ჩინეთის თემა შემოვიდა. ერთ მომენტში ერთმა ჟურნალისტმა უთხრა, ბოდიშით, მაგრამ თქვენ იქ წახვედით, თქვით, რომ ყველაფერი კარგად იყო. რომ ჩინელები არასდროს ისე როგორც თქვენთან, ესეთი გულუხვები არ ყოფილან. ისინი შემოდიან ავტომობილების წარმოებით და ასე შემდეგ მსოფლიოს ყველა ბაზარზე. 5 დღეში მოგიმფუდი ეს. სინამდვილეში კი 4 რამით წამოხვედით. ვიღაცამ შენიშნა, რომ სინამდვილეში ეს მხოლოდ დაპირებები იყო და ისინი ნაკლები აღმოჩნდა, ვიდრე თავდაპირველად იყო ნათქვამი. პირველი რაც ყველამ დავინახეთ იყო ის, რომ ბოინგის აქციები რამდენიმე საათში მას შემდეგ რაც დონალდ ტრამპი თვითმფრინავით დაბრუნდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბირჟაზე ქვივით დაეცა. ეს იმიტომ მოხდა, რომ შეკვეთა 500 თვითმფრინავიდან 200-მდე შემცილდა. ხო, ზუსტად ასეა. პროგნოზები იყო, რომ გაყიდიდნენ 750-დან 500-მდე თვითმფრინავს. ამათ უთხრეს 200 ვიყიდი, მაგრამ მხოლოდ 200 ვიყიდი. როგორც მაშინ, როცა ბაზარში მიდიხარ, რაღაცა მოგწონს და გამყიდველს ეუბნები, ნახე, ცოტა ვიფიქრო. და მე შეიძლება დაბრუნდე, შეიძლება აღარ დაბრუნდე. სიმართლე ისაა, რომ მათ ფაქტობრივად თითქმის ვერაფერი მიიღეს. გარდა ამისა, პუტინის ჩამოსვლა დღეს პეკინში ასევე სიგნალია ამერიკელებისთვისაც. ანუ როგორ თქვა, არის ჩინეთი და მერე დანარჩენი მსოფლიო, მნიშვნელოვანი მსოფლიო, რაც გინდა, მაგრამ არის ჩინეთი. ეს იყო შტაბეჭდილება, ჩემი აზრით, ფსიქოლოგიურადაც კი, რომელსაც ვენსი ცდილობდა დაენგრია მთელი მსოფლიო ჟურნალისტების წინაშე. და სხვათა შორის ეს საინტერესოა, მაგრამ ვენსის ყოფნა დღეს პრესკონფერენციაზე ასევე ჩანაწერის სახითაც არის ხელმისაწვდომი. იყო ძალიან ბევრი უცხოელი ჟურნალისტი, ეგვიპტელი, პოლონელი, უკრაინელი და ასე შემდეგ. რადგან აშკარად იცოდნენ, რომ იქ ვენსი იყო. ამან დატოვა შტაბეჭდილება. თითქოს ვენსი ძალიან ზომიერი იყო. და ცდილობდა ეთქვა, არა, მაგალითად მოგცემთ მაგალითს, რომელსაც ყველა გავიგებთ. მოიცადეთ. დაიცადეთ, ნუ გავხსნით ზედმეტად ბევრ თემას, დავშჩეთ ამ საკითხზე. ამერიკელები, რომლებიც მოულოდნელად გადაწყვეტენ გაიხვანონ 4000 კაცი, რომლებიც ამერიკასთან ერთად რაღაცაში უნდა მიიღოთ მონაწილეობა. აქ მინდა სწორედ პაულოს ვკითხო, რატო არის ესეთი არასტაბილური ქცევა, რომელსაც ვერც კი პოლონელები იგებენ, რადგან ისინი საკუთარ თავს ამერიკის საუკეთესო მოკავშირეებად მიიჩნევენ. ისინიც ამ ქარბულ ბალაში აღმოჩნდნენ. ისინი გვერდითი ზიანის მსხვერპლნი არიან, რადგან მოულოდნელად გაიგეს, რომ ამერიკელები ამ საქმეში მონაწილეობას არ აპირებდნენ. და ეხა პრაქტიკულად, ვანსთან ერთად, რომელმაც განცხადება გააკეთა, რაც უკუსუას ნიშნავს, როგორ ფიქრობ, რატო პოლონელებთან დაკავშირებითაც, რატო ისმის ასეთი აბსურდული განცხადებები? ისინი ხო ერთადერთი მოკავშირეები არიან, რომლებმაც ბოლო 10 წლის განმავლობაში ყოველთვის 2%-ზე მეტი დახარჯეს. ეხლა მგონი საუბარი იყო მონაწილეობაზე ან ცურთნაზე თუ არ ვცდები. ეხლა მრავალეროვნული ცურთნები ესეთი მასშტაბის, სადაც 4000 ამერიკელია ადგილზე, ნიშნავს ბრიგადის ან თუნდაც გაძლიერებული ბრიგადის გაგზავნას. ეს არის ცურთნები, რომლებიც დაახლოებით 1 წელი და ნახევარი წინასწარ იგეგმება.
რადგან საჭიროა კონტეინერების გადმოტანა შეერთებული შტატებიდან, ფრენები, ტერიტორიების გამოყოფა, საცხოვრებლები, ტაქტიკური სცენარის განვითარება. ანუ ვაკეთებთ წვრთნებს, ვარჯიშს ისე თითქოს. გარდა ამისა, ეს არის წვრთნები, სადაც ესე ვთქვათ, ცოტა ირევა ხალხი. ინგაგებით რომ სხვადასხვა დონის, სხვადასხვა სარდლოხვა სარდლობები არიან განლაგებული. სადაც ამ სარდლობებში არიან გერმანელები, ბელგიელები, ფრანგები, იტალიელები, ამერიკელები და შემდეგ არიან დანაყოფები, რომლებიც მოქმედებებს ასრულებენ. ამიტომ ეს არის რთული, კომპლექსური და ასევე ძალიან ძვირადღირებული საქმე. ძალიან ბევრ ფულსაც მოითხოვს და ყველა დებს ფულს, არა მხოლოდ ამერიკელები. ეხლა ეს არის მდგომარეობა. ეხლა რატო გადაწყვიტეს ამერიკელებმა თავიანთი მონაწილეობა გაეყვანათ, მაგრამ არ ვიცი, ეს იყო მათი სრული მონაწილეობა თუ იმათგან მხოლოდ ნაწილი, ვინც უნდა წასულიყო. ამის შესახებ ინფორმაცია არ მაქვს. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ამის მიზეზის პოვნა, დარწმუნებული ვარ, მიზეზი აუცილებლად იქნება, მაგრამ თუ უნდა თქვათ, ეს ასე აშკარა არ არის. რადგან არსებობს პოლიტიკური გეგმა, არსებობს გეგმა ევროპის მიმართ. ესეც კი სასიამოვნო იქნებოდა, თუ კი ტრამპის ადმინისტრაციას ექნებოდა გეგმა და ზუსტად განსაზღვრულ კურსს მიხვებოდა ევროპის მიმართ. როგორც შენ კარგად აღნიშნე, ყველა შორის მიზეც შეიძლებოდა ჯავრის ამოკრა, სწორედ პოლონელებზე იყარეს ჯავრი. რომლებმაც საწყლებმა არა მხოლოდ 5% გამოყვეს, არამედ ფაქტობრივად თავიანთი შიდა პროდუქტის ნახევარი, ან ძალიან დიდი ნაწილი, მათთვის მიუწუნეს. ეს მაინც უზარმაზარი პოლიტიკური გადაწყვეტილებაა, ხელახლა შეიარაღდნენ. იმ დონემდე, რომ გახდნენ პირველი არმია, ან იქნებ მეორე თურქეთის შემდეგ, თქვათ, მესამე არმია, ან პირველი კონტინენტური არმია ალიანსში. ანუ ყველა იმ ქვეყანას შორის, ვისაც შეიძლება უსიამოვნება მიეყენებინათ, პოლონეთი ნამდვილად ბოლო იყო. გონია რომ მათ ალბათ არც კი იციან სად არის პოლონეთი დაახლოებით მაინც. რადგან თუ გაუთვალისწინებთ იმ დონეს, რამდენადაც ტრამპის ადმინისტრაციის მოქმედებას ახასიათებს ზედაპირულობა და გამოგონილობა და არა მხოლოდ ტრამპისას, ცხადია, რაღაც მსგავსი გამოსხივებაა, რატომ მერე მისი უცოდინრობა ირანის მიმართაც ვრცელდება. დოტები იმ დონემდე, რამდენსაც ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ. არსებობს ძლიერი წინააღმდეგობა, თქვათ პასიური წინააღმდეგობა იმისგან, რასაც ეგრეთ წოდებული ღრმა სახელმწიფოს უწოდებენ. ეს ეგრეთ წოდებული ღრმა სახელმწიფოა. სამხედრო სფეროში ესენი არიან გენერლები და ადმირალები, რომლებიც მართავენ შეერთებული შტატების არმიას, საზღვაო ქვეითებს, შეერთებული შტატების საზღვაო ძალებს, თუნდაც ტრამპის შემდეგ. და ისინი იციან, რას ნიშნავს დაკარგული პოზიციების აღდგენა. და დარწმუნებული ვარ, არაოფიციალური არხებით მათგან ბევრი დაურეკავს სხვა ქვეყნების კოლეგებს და ეთქვის: იყავით მშვიდად, ჩვენ არაფერი ვიცოდით, მოითმინეთ, არ არის ჩვენი ბრატ. რადგან მათ როგორმე უნდა შეამსუბუქონ დართმა. რადგან ეს ნამდვილად ვერ იქნება, რაც არ უნდა ფიქრობდეს დრაგი, ეს ვერ იქნება შეერთებული შტატების მუდმივი მიმართულება მომდევნო 10, 15, 20 წლის განმავლობაში ევროპის მიმართ. ნამდვილად ნათელია, რომ მოგვიწევს მეტი გადახდა, მეტი მონაწილეობა, მეტი ჩართულობა, ყველაფერი უფრო მეტად. თუმცა, სადაც ვართ, ჩანაწერი სამზარეულოში, გავედი საყიდულებზე და ნახვამდის, შუა დღეს დავბრუნდები, როგორც მათ უნდათ. ეს არ არის, ეს წარმოუდგენელია. ამიტომ ნახავთ, ამიტომ არის მიზეზი, როგორც არ არის მიზეზი. იმისთვის, რომ დავადანაშაულოთ ასანჩესი, იმისთვისაც გააკეთა, ან რომ გავაკრიტიკოთ სხვადასხვა სახელმწიფოს მეთაურები თავდაცვის თემაზე, ყველა სახსენებს, რომ ადრე გვეუბნებოდა, არ მემახსოვრება ის ფაქტი, რომ არ დაგხმარები ხართ. არა, რომ თქვენ არ გამოხვედით წინ, რომ არ შემოგთავაზეთ თავი, რომ არაფერი გავიკეთებიათ, რომ არ შემოგვიერთდით, არა, რომ არ დაგხმარები ხართ მაშინ, როცა ჩვენ ომში ვიყავით. პირველი წინადადება, მეორე წინადადება ჩვენ არავის გვჭირდება. აი ფსიქიატრიულ ტერმინებში რო ვთქვა, გონებას უნდა შეურიგდე, აი მოკლედ ერთ-ერთი ამ ორიდან უნდა იყოს სიმართლე. ამიტომ ამ ადმინისტრაციასთან ერთად რაღაცების მიზეზის ძიება ფილოსოფიური ვარჯიშია. მაშინ თემას არ გადაუხვიო და ჩარჩოში დავჭეთ, სანამ ვიზიტებზე გადავიდოდეთ, როგორც ტრამპის, ასევე პუტინის ვიზიტის შეფასებისას,
გასათვალისწინებელია, რომ ბოლო სატელიტური სურათები, რადგან საუბარია შესაძლო ამერიკულ თავდასხმაზე, რომელიც გადაიდო გუშინ გამოაქვეყნა ის ამბავი, რომ 1 საათის შემდეგ დაიწყებოდა შეტევა, ეხლა კი თქვა, რომ კიდევ 2 ან 3 დღე დარჩა. ფარფალატოს ახლახანაც აირეს ინტერვიუ, ზუსტად იქ, სადაც ამბობდა, რომ 1 საათი გვაშორებდა თავდასხმას, მაგრამ გადავწყვიტე კიდევ 2 ან 3 დღე დავიცადო. არსებობს გარკვეული მონაცემები, ჩემი აზრით, რომლებიც უნდა გავამჟღავნოთ, რადგან ისინი მნიშვნელოვანია. პირველი, სატელიტური სურათები აჩვენებს, რომ ირანელებმა ხელახლა გათხარეს გვირაბები, სადაც ეგონათ, რომ ბევრი რაკეტა იყო, ესე რომ ისინი ამოიღეს მიწიდან. როგორც უკვე თქვი, გადახედეთ პირდაპირ ეთერებს, უკვე თვენახევრის წინ შესაძლებელია შესასვლელი წერტილების დარტყმა. ბაზების შესასვლელ წერტილებზე, სადაც ირანელები მალავენ რაკეტებს, მაგრამ ასე რომ ისინი ისევ თავისუფლად შეძლებენ ხელახლა გათხრას, ასე რომ ეფექტი თქვათ დროებითია. ამ პაუზის 2 ან 3 კვირის განმავლობაში გადაღებულმა კადრებმა აჩვენა, რომ ირანელებმა ხელახლა გათხარეს მინიმუმ 4-დან 3, უпростоრად 5-დან 4 ორმო. ეს კიდევ როგორც ხედავ, ჯერ კიდევ ნაწილობრივ დაბლოკილია. ეს ნიშნავს, რომ მათ ჰქონდათ შესაძლებლობა გამოეტანათ თავიანთი არსენალის ნაწილი. ეს ნიშნავს, რომ თუ ტრული მოქმედებები განახლდება, ისინი კიდევ უფრო მომზადებულები იქნებიან ვიდრე ადრე. ასე რომ თუ ჩვენ ხედავდით ირანული დრონებისა და რაკეტების გაშვების სიხშირეს, რომელიც დღეში დაახლოებით 20-დან 30-მდე რაკეტას და 80-დან 100-მდე დრონს შეადგენდა, თუ ყველაფერი თავიდან დაიწყება, ისინი უცებ შეძლებენ ამას. ალბათ და განსაკუთრებით თუ საუბარია გაცვლაზე, ირანის ენერგეტიკული და სატრანსპორტო სისტემის განადგურებაზე ირანელებს ექნებათ ასობით რაკეტა, რომლითაც ენერგეტიკულ სისტემას დაარტყამენ. არაბული ქვეყნების გაზის გათხევადება და ასე შემდეგ. და იქ იწყება ნამდვილი ქაოსი, იმიტომ რომ იქ უკვე საუბარია 5 წელზე. იმის გასაგებად თუ რამდენი დრო სჭირდება დაზიანებული გაზის გათხევადების სისტემის შეკეთებას, იქ უკვე კრიზისი სისტემური ხდება, იმიტომ რომ საუბარი არ არის უბრალოდ დახურვაზე, შეგიძლია ისევ გახსნა. არ არის ნავთობგადამამუშავებელი ქარხნები, არ არის გაზიფიკაციის და გათხევადების დანადგარები, ასე რომ არც გამაგრება, არც რეგაზიფიკაცია და არც გათხევადება. ესადრე წახვალ. სხვა საინტერესო მონაცემი კი ისაა, რომელიც ოფიციალურად გაავრცელა კონგრესმა, ამერიკელების დადასტურებული დანაკარგები. თქვათ ასე, ჩვეულებრივ, როდესაც არმიას უწევს ამ საკითხების კონგრესისთვის მიწოდება, მას თხუილის უფლება არ აქვს. ამიტომაც მათ უწევთ იმ ჩამონათვალის მიწოდება, რისი გამოცხადებაც ამ ეტაპზე შეუძლიათ. და ეს სია საკმაოდ გრძელია. საუბრობთ 42-ზე მეტ დრონსა და საფრენ აპარატზე, რომლებიც დაზიანდა. სხვადასხვა ბევრი სტატია, რომელიც ადრე გაჩვენეთ, საუბრობდა იმაზე, რომ ამერიკელები ან კითხოთ როგორ არ ელოდნენ ასეთ პასუხს. ეს მათი მიწაზე განთავსებული რესურსების სისუსტეა. მაგრამ მაინც დადასტურებული დანაკარგებია 4 F-15E, 1 დაზიანებული F-35E1, 10-10, 7 Strato. ტანკერები მნიშვნელოვანია, რადგან ისინი აუცილებელია ოპერაციებისთვის. ესენი არიან ტანკერები, რომლებიც ფრენაში საწვავით ამარაგებენ. 3 ავაქსი, რომლებიც თეორიულად თითქმის არასდროს ექვემდებარებიან პირდაპირ ცეცხლს. ასე რომ მათ მიწაზე დაარტყეს. 230 რამდენიმე ვერტმფრენი, Black Hawk და მისი ვარიანტები, 24 რიპერი. რიპერ დრონები, რაც ბევრია, 24 რიპერ დრონი. მონაცემები არ მახსოვს, მაგრამ ახსოვრობით ვამბობ. მერე შემისწორეთ. მგონია, რომ ავღანეთის ომის განმავლობაში სულ 6 ან 7 დაკარგეს ავარიების გამო, არასდროს ჩამოუგდიათ სხვას, რომ წარმოდგენა შეგექნათ. მინდა გკითხო, პაოლო, თუ 3 დღეში ასევე რამდენი ღირს რიპერი, იმიტომ რომ თუ ვინმე ფიქრობს, რომ ეს არის ის დრონი, რომელსაც აიუნიდან ისვრი, თუ ვინმე ნახავს რიპერის ფოტოს, რიპერი დაახლოებით 20 მილიონი ღირს. მე ეს დამოკიდებულია მოდელზე და რა ტიპის რიპერია. რადგან არსებობს საბრძოლო, სადაზვერვო, ელექტრონული ომისთვის განკუთვნილი და კიდევ ბევრი სხვა ვარიანტი. ძვირია, 3 ასეთი თითქმის ერთი თვითმფრინავის პასია. ფასების მხრივ მინდოდა მეკითხა ერთი ამ ყველა პაუზას თუ ქონდა აზრი, თუ უბრალოდ ირანელებს მომზადების საშუალება მისცა. ეს ის არის, ვისაც ისინი უკვე 40 წელია ემზადებიან. მაგრამ თუ დაპირისპირება 2-3 დღეში განახლდება, ეს ნამდვილად არ ქმნის რისკს, რომ ეს კრიზისი ჯაჭვურ ეფექტად გადაიქცეს. რადგან არის სასუქების საკითხი.
მაგალითად, რამდენიმე დღის წინ დანიელეს გადავეცი ის ანგარიში, რომელიც პირდაპირ ეთერში ვაჩვენეთ ხელოვნურ ინტელექტზე, ოსინზე, რომელიც ეხება სასუქებს, საპობის ფასის ზრდას ამერიკაში, რაც რა თქმა უნდა დაკავშირებულია იმასთან, რომ მათ ნაკლები სასუქი აქვთ. და ხელოვნურ ინტელექტს ვკითხეთ, რა იყო ამერიკის დამოკიდებულების დონე გარკვეულ კონკრეტულ სასუქებზე. ზოგ შემთხვევაში ეს იყო 30-დან 70%-მდე, ასე რომ ეს ცოტა არ იყო, ასე რომ რო გადიჭდეთ წარმოდგენა. როგორც ვხედავთ, ყველაფერი ერთმანეთთან მჭიდროდ არის დაკავშირებული. ისმეთ, პავლო. რისთვის არის საჭირო ზავი? თუ ძლიერი ხარ და იგებ, ზავს არ დათანხმდებ. ამიტომ ეს ზავი ორ დიდ სისუსტეს ემსახურებოდა. ის ნამდვილად გამოადგა ირანელებს, რომლებმაც ნამდვილად არ თქვეს, არა, განარიძოთ ჩვენი დაბომბვა, რადგან არ ვიცით როგორ გავატაროთ დღეები. ამიტომ უდავოდ ეს ირანელებს გამოადგათ თავდაცვისთვის, მაგრამ ასევე შესაძლოა კონტრშეტევის მოლოდინში, უფრო მეტად ვიდრე შეტევისთვის. თავდაცვისთვის. როგორც კარგად აჩვენე, რომ მოილოკონ ჭრილობები და იპოვონ რაიმე გამოსადეგი იმ ქაოსში, რაც იქ შეიქმნა, თუ კიდევ იყო რამე გამოსატენებელი და ეს იმისთვის, რომ ესე ვთქვათ, მოაწესრიგონ, რაც შეიძლება მოწესრიგდეს, დამალონ, რაც შეიძლება დაიმალოს. მაგრამ შემდეგ არის კონტრშეტევის ნაწილიც. ამ 40 დღეში ირანელებმაც ბევრი გაკვეთილი მიიღეს, რაც მათ დრონების მართვის სისტემებსაც ეხება. დამიზნების უნარი იმის დანახვა, რაც კარგად არ მუშაობდა და რაც შეიძლება უკეთესად იმუშაოს მხოლოდ მცირე ცვლილებებით. განსაკუთრებით დამიზნების სფეროში. და ეს ეხება დამიზნებას, რომელიც მიმართულია როგორც სპარსეთის ყურის ქვეყნებზე და იქ არსებულ ამერიკულ ბაზებზე, ასევე ისრაელსაც. ამავე დროს, რა სარგებელი მოუტანა ეს შეერთებულ შტატებს? ეს გამოიყენეს მარაგების შესავსებად, რადგან მათ იმაზე მეტი დახარჯეს, ვიდრე სახარჯოდ ჰქონდათ, ასევე ყველა ტექნიკის შესაკეთებლად. იმისთვისაც, რომ შეძლებოდათ, მაგალითად, ემუშავებინათ თავდასხმის გეგმა, რომელსაც მინიმალური რაციონალურობა ექნებოდა. პირველი ტალღის ინფორმაციის გათვალისწინებით ცდილობდნენ დაგეგმოთ მეორე ტალღას, რომელიც უფრო რეალისტური იქნებოდა ვიდრე პირველი. ისრაელი უბრალოდ იღებს იმ გეგმას, რაც ადრე ჰქონდა და ამბობს, კარგი, გითხარით, რომ გაჩერებულები ყოფილიყავით, ამიტომ როგორც კი მზად ვიქნებით, თავიდან ვიწყებთ, ოღონდ იმ პირობით, რომ მოგცემთ ბომბებს, რაკეტებს, დაცვას და მომარაგებას. ჰაერში საწვავით მომარაგებას გულისხმობ, შეკეთებებს, სათადარიგო ნაწილებს, ყველაფერს, რაც თქვენ გინდათ. ჩვენ ვაგრძელებთ იმას, რაც უნდა გავაკეთოთ. ეს ტექნიკური თვალსაზრისითაა. ხოლო ცოტა უფრო სტრატეგიულ პოლიტიკური თვალსაზრისით, რისთვის არის საჭირო ეს ზავი? პირველ რიგში ეს საჭირო იყო იმის სანახავად, იყო თუ არა გამოსავალი, რომელიც კონფლიქტის დასრულებას სამივე მხარისთვის მისაღებს გახდიდა. და დღევანდელი მდგომარეობით 2019 წლის 21 საათზე ასეთი გამოსავალი არ არსებობს. არც ერთ მხარეს სულ-მცირე ირანელებსა და ამერიკელებს შორის არ აქვს სურვილი და საჭიროება, რომ ამ საკითხს წერტილი დაუსწრონ. ისრაელელებს კი აბსოლუტურად არა, მაგრამ ამ დრომდე გამოსავალი ნაპოვნი არ არის. ვის აქვს მეტი გადაუდებელი საჭიროება? მეტი გადაუდებელი საჭიროება აქვს შეერთებულ შტატებს, რომლებსაც აბსოლუტურად სჭირდებათ საბოლოო დარტყმის მიყენება, რომელიც ან ასე გამოჩნდება, ან შესაძლებელი იქნება შიდა საზოგადოებისთვის წარმატებად გაფიდვა, რაც გაამართლებს იმას, რომ კარგი, ეს გავაკეთეთ ამ ბოლო რეიდით, ეს გავანადგურეთ, ის და კიდევ ის. კამენეის კატაც მოვკალით. და შეგვიძლია ბედნიერად დავბრუნდეთ, ვთქვათ, მისია შესრულებულია. ეს არის სად არის პრობლემა? პრობლემა ისაა, რომ თუ ირანელები ამ სტრატეგიას ახვევიან, ანუ ითქვიან, კარგი, ვითომ თავში დაგვარტყით, აქ დავამთავროთ, ორმუზი ისევ გავხსნათ და ასე შემდეგ. თუ კი ისინი ამ სტრატეგიას არ ახვევიან და იმ დონეზე უპასუხებენ, რამდენადაც მზად არიან, საქმე ცოტა უფრო დიდხანს გაგრძელდება, ვიდრე საჭირო.ად როგორც დონალდო ემედოვნებს. და ამ ეტაპზე სიტუაცია შეიძლება ძალიან განსხვავებული გახდეს. რომ დაუბრუნდეთ ჰორმუზის პრობლემის არარსებობის თემას, ძალიან ქართულად ძალიან სანდო წყაროები ამბობენ. ნახეთ, თუ ეს საქმე გაგრძელდება აგვისტოს შუა რიცხვებამდე, რაც უკვე კარზეა მომდგარი, მალე ივნისია,
ან ჩვენ დაუჩებით სრულიად არაფრის გარეშე, გაზისა და ნავთობის მარაგების გარეშე ევროპაში და მოგვიწევს დავიწყოთ ზომების მიღება, როგორც ამას ეძახიან. მკაცრი ეკონომიის, ესე უწოდებ, შეზღუდვის ზომები, რომლებიც იქნება ინდური ტიპის, იარეთ ველოსიპედით, იხმარეთ ნაკლებად მანქანა, გადავიდეთ დისტანციურ მუშაობაზე და ასე შემდეგ. აგვისტო კარზეა მომდგარი, პირდაპირ კარზეა მომდგარი, მართვა კარზეა მომდგარი. და ამით ვიმედოვნებ, რომ ავხსენი, ვისთვისაც ჩემი აზრით საჭირო იყო ზავი. და კიდევ საჭიროა ეს 2 დღე, როცა ტრამპმა თქვა, არა, მე გაზილოთ კიდევ 3 დღეს, მან თავის თავს მისცა კიდევ 3 დღე, მან თავის თავს მისცა კიდევ 3 დღე. ამას არ ვამბობ, ოსინთის წყაროები უცხებიან უზარმაზარ გადაადგილებებს და ისრაელის ძალების განგაშის მდგომარეობას, რაც პრაქტიკულად ამ ესკალაციის დასაწყისიდან არ ყოფილა. სხვათა შორის მინდა დანიელს რაღაც ვკითხო, მხოლოდ ერთი რამ არის. ბოლოში კიდევ ერთი ბოლო რამ არის. დროის მხრივ მგონი ამ კვირის ბოლოს უნდა იყოს მემორიალის დღე, რაღაცა მსგავსი, გრძელი დღესასწაული შეერთებულ შტატებში. ამიტომ ბირჟები მთელი უქმეების განმავლობაში დახურულია და ასევე მგონი ორშაბათსაც. ბირჟები რო იხურება, ზოგჯერ რაღაცები ცოტა უკეთესად გამოდის. ესე რომ შეიძლება თუ რამე მოხდება, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ეს მოხდება პარასკევსა და ორშაბათს შორის. მაშინ ჩემი გამოსვლა დასრულდა. დანიელე, 2 რამ, ერთი საინტერესოა, რაც პაოლომ თქვა და მეორე, ნეთანიაჰუ მითხოვა სასამართლოში დაგეგმილი ჩვენების გადადება, როგორც მიზეზი და ასახელა უსაფრთხოების მიმდინარე მოვლენები და რეგიონში სიტუაციის ესკალაცია. ამიტომ მას პირადი ინტერესიც აქვს, რომ ეს საკითხი კვლავ წამოიწყოს. ეს დიდი ხანია აშკარა იყო, მაგრამ ეხლა ეს ნამდვილი ტორძე ალუბალია. ვინც ყველა ოსინტის წყაროს ადევნებს თვალს, ამერიკელებისა და ისრაელელების გადაადგილებები ისეთივეა თუ არა უფრო მეტი, ვიდრე წინა პერიოდში. მით უმეტეს, რომ ძირითადი ძალები უკვე მზადყოფნაში იყო, მაგრამ ბევრი გადაადგილება მოხდა, განსაკუთრებით სხვა ტანკერების მომარაგება, 7 ტანკერი. საინტერესოა, 7 დაიკარგა, 7 დაბრუნდა. ასე რომ დაახლოებით ისევ იმ წინა შესაძლებლობებზე უბრუნდებით. დიახ, უშმენდი თქვენს მსჯელობას. მე არ ვარ სამხედრო საკითხების ექსპერტი, მაგრამ როგორც გარე დამკვირვებელი, დღეს თეთრი სახლის პრესკონფერენციაზე რომ ყოფილიყავი, შემდეგ კითხვას დავსვამდი. მაგრამ თუ 2 თვის შემდეგ, რაც ირანი დაბომბეს საწყისი მიზნით, რომ რეჟიმი შეგეცვალა, რეჟიმი მაინც არ შეგიცვლია. და ირანი კვლავაც შეძლებს ასიმეტრიული ომით, რომელიც როგორც ჩანს, მხოლოდ ტრამპს არ ესმოდა, რომ პირველი რაც გააკეთებდნენ, ჰორმუზის სრუტეს დახურავდნენ. და მეშინია, რომ გენერალი კაპიტანი მართალი. მეც ძალიან ნერვიულობ იმაზე, რომ ეს ადამიანები აბსოლუტურად ვერ შეძლებენ საკითხის სწრაფად გადაწყვეტას. მიუხედავად იმისა, რომ ჩინეთს შეიძლება კონდეს ინტერესი კომპრომისის პოვნაში და ასე შემდეგ. დღევანდელი მდგომარეობით მე არ ვხედავ თეთრ სახლს რაიმე კონკრეტული გეგმით. უნდა ვთქვა, რომ არც ძალიან დარწმუნებული ვარ. და 2-3 დღეში იცნობ ტრამპს, რომელიც ყოველთვის ამბობს, თუ იმას არ გააკეთებ, რასაც გეუბნები, ყველაფერს დავანგრევ. ის ამას თითქმის ყოველ დღე აკეთებს და ესეც ერთ-ერთი პრობლემაა ამერიკის შეერთებული შტატების ამ პრეზიდენტობის, რადგან ბოლოს აღარ ხარ სანდო, აღარავინ გესმის. უნდა დაეყრდნო იმ მონაცემებს, რასაც მირკო უსვამს ხას, ანუ გადაადგილებ ჯარს. და ეს კარგია. ესენი ერთადერთი საკითხებია. ერთ რამეს დავამატებ ნეთანიაჰუზე. ნეთანიაჰუ, მისი ცოლი და შვილი, ვისაც ინტელექტუალური ცნობის მოყვარეობა აქვს და სურს ამ საკითხის გარმავებით შესწავლა, არსებობს შესანიშნავი დოკუმენტური ფილმი, რომელიც ისრაელში 2 წლის წინ გადაიღეს, მაგრამ იტალიაში არასდროს უჩვენებიათ. მე ეს ლონდონში ვნახე, ფილმს ქვია BB Files. ეს არის ბენიამინ ნეთანიაჰუსა და მისი ახლობლების ყველა დათითხვა, რომლებმაც მოიპარეს, მიითვისეს, კორუფციაში გაეხნენ. იმდენად, რომ ჩემი აზრით სამივე ციხეში უნდა ჩასვან. ყოველთვის დაიმახსოვრეთ, რომ ისრაელი ისეთი ქვეყანაა, სადაც თუნდაც მნიშვნელოვანი პოლიტიკოსი იყო, ციხეში მაინც მოხვდები. ოლმერტი, ისრაელის პრემიერ-მინისტრი, რომელსაც მე ვიცნობდი, ისიც როცა საჭირო გახდა ციხეში წავიდა. და ნეთანიაჰუ, რაც არ უნდა მიზეზი მოიფიქროს, მას არჩევნები ოქტომბრის ბოლოს აქვს. რაც არ უნდა მიზეზი მოიფიქროს,
მისი პირადი მდგომარეობა ნებისმიერ შემთხვევაში საქმეში ჩაერთო ზუსტად ისე, როგორც ტრამპის შემთხვევაში. ეპსტეინის ფაილების საქმეზე, რომელიც იტალიაში ცოტა უფრო პიკანტურ ამბად მიიჩნევა, მაგრამ იქ დავიჯერეთ ნამდვილი ნაღმია, რომელიც ნებისმიერ დროს შეიძლება აფეთქდეს. იმიტომ რომ იქ არის FBI-ის დოკუმენტებში კანონის საწინააღმდეგოდ, რომელიც მათ ამის გამოქვეყნებას ავალდებულებს. არ არის საჯარო. სადაც ტრამპი 34,000 ჯერ არის ნახსენები, 34,000 ჯერ და არა 34 ჯერ. მოდი ახლა ჩვენზე გადავიდეთ. მოდით თქვენ ადრე საუბრობდით იმ გზავნილზე, რომელსაც ის პოლონეთს აძლევს. რამდენიმე კვირის წინ მან ჯარები რუმინეთიდანაც გაიყვანა. საინტერესო რამ გამახსენდა, როცა ისმენდით პრესკონფერენციაზე, ერთ მომენტში ვანსმა სცადა პოლონეთის საკითხის დაბნევა. და თქვა, არა, ჩვენ ჯარები არ გაგვიწევია, უბრალოდ არ გაგვიგზავნია ისი. მაგრამ ამის შემდეგ თქვა, თქვენ ევროპელებო უნდა შეეჩვიოთ დამოუკიდებლად დგომას და ასე შემდეგ. ასე რომ მან კვლავ წამოჭრა, არა განსაკუთრებით აგრესიულად, თემა, რომელიც პარაბელუმის მაყურებლებს უკვე ძალიან კარგად იციან. უკვე 20 წელია, რაც შეერთებული შტატები ეუბნება ევროპელებს, რომ ვერ გააგრძელებენ ამერიკელი გადასახადის გადამხდელების ხარჯზე სამხედრო დაცვის მიღებას. მაგრამ არის ერთი პრობლემა. ჩემი აზრით, თქვენი ანალიზების მოსმენის შემდეგ ტრამპს ობიექტურად აღარ აქვს გზა როგორ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან. ანუ არა ისე რომ ტრამპს ჩვეულებრივად არ უნდა გვითხრას, არა, ის ყოველთვის პასუხობს. შეიძლება ვესროლო, ან შეიძლება არ ვესროლო. ესეც რაღაცა. მე პირდაპირ ვკითხულობ მის განცხადებას, მის ინტერვიუს. რეპორტიორი. რამდენი დღე ექნება ირანს, რომ დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან? ტრამპი. 2 ან 3 დღე შეიძლება პარასკევი, შაბათი, კვირა, ან იქნებ მომდევნო კვირის დასაწყისში. შეზღუდული დროის პერიოდი, მოკლედ რო ვთქვათ, იდეები ცოტა აქვს და ისინიც არეულია. მოკლედ, საქმე ასეა. როცა შემდეგ ალბათ ვილაპარაკეთ დღევანდელ პუტინის ვიზიტზეც და ასევე ტრამპის გასული კვირის ვიზიტზე. შენ გაქვს სურათი, სადაც როგორც გენერალი კაპიტანი ხსნიდა პენტაგონმა თავი ამოწურა და ძალიან მნიშვნელოვანი შეიარაღება გადაყარა, არა მხოლოდ ძვირადღირებული, არამედ მართლაც მნიშვნელოვანი, რადგან ასე უბრალოდ ხო არ აწარმოებდა. სხვათა შორის ამაზე ვანსის ძალიან საინტერესო კომენტარი იყო. როცა ერთმა ჟურნალისტმა კითხა, რა ხდება ამერიკულ ავტომწარმოებელ კომპანიებთან, როცა ჩინელები ფართოვდებიან, მან ძალიან საინტერესო რამ თქვა. მან თქვა, ფრთხილად, ამერიკული ავტომწარმოებელი კომპანიები ღმერთმა არქნას მომავალში მათი შენარჩუნება მოგვიწიოს. რადგან შეიძლება სხვა მიზეზებისთვისაც დაგჭირდეს, გენერალო კაპიტანი, სხვა მიზეზებისთვის. ანუ სამხედრო წარმოებისთვის შევაჩერებ აუხსნი უკვე ახლა ამერიკაში ზოგიერთი ქარხანა, რომლებიც აღარ ფუნქციონირებდა, ნაწილობრივ იყო დახურული, მზადდება იმისთვის, რომ გადაიყვანონ საბრძოლო მასალის წარმოებაზე. იგივე ხდება Rheinmetall-ის შემთხვევაშიც, რომელიც რამდენიმე ქარხანას ამ მიზნით გამოიყენებს. ასევე Volkswagen-ის, BMW-ის, Audi-ის და სხვა ჯგუფების შემთხვევაშიც, ანუ ყველა ცდილობს ამ მიმართულებით გადაერთოს. ერთის მხრივ, რომ სამუშაოს დაკარგულებს დასაქმების შესაძლებლობა მისცენ, მეორეს მხრივ კი ზოგადად გრძელვადიანი პერსპექტივიდან გამომდინარე. ამიტომ ეს მხოლოდ Mercedes არ ეხება, Mercedes ამ ქარხნებიდან ზოგიერთს ამ გადაკეთებისთვის იყენებს. მაგრამ ფრანგებიც კი და ზოგიერთმა კი იტალიური ქარხნის ვარაუდიც გამოთქვა, თუ არა მირაფიორი რაღაცა მსგავსი, რადგან ეს ქარხნები თითქმის ცარიელია. ეხლა ის რაც მინდა თქვენთან ერთად ხაზგასმით აღვნიშნო, ეს არის შემდეგი. ობამამ ირანელებთან შეთანხმება გააფორმა კომპრომისი, რომელიც 2 წელი გაგრძელდა 2015 წელს. ირანული საფრთხის შესამსუბუქებლად, როგორაც შესაკავებლად. როცა ტრამპი მოვიდა, მან ეს შეთანხმება ჩაშალა, როგორც მას ჩვევია, თქვა, ასეთი ცუდი რამ არასდროს მინახავთ. დღევანდელი დღის პრობლემა, ვენსის პრესკონფერენციის შემდეგ ის იყო, რომ ერთ მომენტში ერთმა ჟურნალისტმა იმ შეთანხმებაზე, რომელიც ტრამპმა ჩაშალა, ვენს კითხა, მაგრამ ვარაუდი, რომ ირანელები რუსებს მიაწვდიან გამდიდრებულ ურანს, ეს მოგწონთ თუ არა? და მერე აქეთ ტრიალებს, იქით ტრიალებს, იქ ერთ-ერთი გამოსავალი, რომელზეც უკვე 2 თვეა ლაპარაკობენ, რუსებმა მაშინვე შესთავაზეს.
მას ვენსმა ძალიან ორაზროვანი პასუხი გასცა. თქვა, მგონი პრეზიდენტი ძალიან არ არის მომხრე. მაგრამ მგონი არც ირანელები არიან ძალიან მომხრე. რასაც შენ ამბობ, მაგრამ მოისმინე, დარწმუნებული ხარ რა უნდათ ირანელებს? ირანელებს ამ მომენტში ჩემი აზრით მხოლოდ ერთი პრობლემა აქვთ. გაუძლონ რეჟიმი, რომელიც აგრძელებს ჩამოხრჩობას. მინდა ვთქვა, როცა ირანზე საუბრობთ, არასდროს უნდა დაგვავიწყდეს, რომ იქ რეჟიმი ჩამოხრჩობის, რომელიც ნახევარ მსოფლიოს თითქოს საერთოდ არ აინტერესებს. ეს მდგომარეობა ირანელებისთვის თუნდაც ისეთივე რთული დარჩეს, როგორიც დღეს არის, რადგან ირანში შიდა მდგომარეობა ძალიან რთულია, მათ შორის ეკონომიკურადაც. ეს სულაც არ არის მარცხი. მარცხი ეკუთვნის სპარსეთის ყურის ქვეყნებს. და მე კიდევ ერთ რამეს დავამატებ, ისრაელს. ჩვენ ამაზე დღენახევრის წინ ვისაუბრეთ, მაშინვე გავუსვით ხაზი, რომ ისრაელი ატარებდა სრულიად განსხვავებულ ომს ამერიკელების ომისთან. ირანზე თავდასხმათი არა, არამედ ჰეზბოლასთან პრობლემის მოგვარება. ისრაელმა ამ მომენტში ვერც ირანელებთან პრობლემა მოაგვარა და ვერც სამწუხაროდ ვამბობ ჰეზბოლასთან პრობლემას აგვარებს. რატომ? ლეგიტიმური ლიბანური მთავრობა სრულიად უუნაროა ჰეზბოლას განაიარავს. და კიდევ ერთ რამეს დავამატებ, მირკო. რამდენიმე საათის წინ გამოვიდა ანგარიში, მგონი Wall Street Journal-ში, სადაც წერია, რომ ის ცნობილი კომიტეტი, რომელიც დონალდ ტრამპმა შექმნა სპონსორებთან ერთად ღაზას აღსაბგენად, ყველანი მივიდნენ, გახსოვთ, ამბობდნენ მე 1 მილიარდს მოგცემ მე. ანუ ეს ოპერაცია ვითომ აღვადგენთ ღაზას, მოდის ჩემი სიძე, მერე ჩემს სიძეს ელაპარაკეთ, ხო ასეა? და ბოროს არაფერი. ანუ ღაზა ის ნაწილი, რომელიც ისრაელელებს არ დაუკავებიათ, ისევ ნანგრევებშია. ეს ყველაფერი უბრალოდ ლაპარაკი, არჩევნების შედეგზე გავლენას არ ახდენს. სხვათა შორის დღეს საღამოს ამერიკაში არჩევნებია, ძალიან საინტერესო არჩევნებია. მაგრამ საკითხი ისევ ამერიკელ ამომრჩეველშია, როგორც თქვენ სოციოლოგიურ გამოკითხვებში ნახეთ, გარდა არალეგალური იმიგრაციის თემისა, ყველა დანარჩენ საკითხში ირანიდან ეკონომიკამდე ტრამპი ძალიან დაბალ დონეზეა. მაშ, ესე გადავიდეთ ცნობილ შეხვედრებზე და მინდა ერთ საკითხზეც მივაქციო ყურადღება. მინდოდა მხოლოდ ერთი რამ დამატება, ბრაგა ერთი დეტალი, რომელიც დღეს საინფორმაციო გამოშვებებმა გაავრცელეს, როგორც ჩანს, ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტროდან ჩინეთის ელჩმა თეირანში, ან ვიღაცა მნიშვნელოვანმა ჩინელმა თქვა, ნახეთ, ჩვენ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა თეირანის გვერდით ვიდექით ყოველგვარი პირობების გარეშე. რაც ამ საათებში ითქვა და ტრამპის ვიზიტის შემდეგ, მაშინ როცა პუტინის ვიზიტი მიმდინარეობს, ეს საკმაოდ მნიშვნელოვან რამეს ამატებს საკითხზე. ვიმეორებ, ჩინეთმა როგორც ჩანს თავისი ელჩის ან სხვა ოფიციალური პირის პირით თეირანში განაცხადა, ჩვენ უპირობოდ ირანის მხარეს ვართ. ასევე იმიტომ, რომ ჩინური ნავთობტანკერები გადიან. ანუ მათთვის ჰორმუზი მეტნაკლებად ღიაა, ესე ვთქვათ. ასე ჩაკეტილი არ არის. ჩვენთვისაა ჩაკეტილი. რაც გასაკვირია ისაა, რომ ჩვენ ვინც ნამდვილად ვიხდით შედეგებს, ჩვენ ჩინელები, იაპონელები, ინდოელები, პაკისტანელები, ვინც სერიოზულად ვიხდით ჰორმუზის ჩაკეტვის შედეგებს, ჩვენ ჩუმად არ ვრჩებით იმ ორ მოთამაშეზე, ვისაც ხელში აქვს ამ კრიზისის გარკვეულწილად გადაწყვეტის შესაძლებლობა. და ეს ჩემთვის საკმაოდ მიანიშნებს, როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე მთლიანად ევროპაში სტრატეგიული აზროვნების სურვილსა და უნარზე. რადგან თუ შენ თვითონაც ვერ ახერხებ თავის დამკვიდრებას, მაგრამ ჩვენ ჯიბეში გვაქვს ამერიკული ფულის დიდი ოდენობა ამერიკულ ობლიგაციებში. ამიტომ მხოლოდ მუქარით, რომ ნახე მე ამას ბაზარზე გამოვიდან და პრობლემებს შეგიქმნი, თუ შენ არ გაათავისუფლებ ამ საკითხს, თუ ნავთობს გარკვეულ ზვარზე ქვემოთ არ ჩამოიყვან, თუ ჩვენ არ შეგვიძლია გამოვიყენოთ ის რამდენიმე და მართლა ძალიან ცოტა გვაქვს ინსტრუმენტი, რაც გვაქვს, ბაზების არსებობა, იმ ფაქტის არსებობა, რომ ამერიკული საჯარო ვალის დიდი ნაწილის ფლობა და ცოტა სხვა რამ გვაქვს,
გამოვიყენოთ ისინი. ამის ნაცვლად, როცა ჩინეთი ამ კრიზისთან დაკავშირებით რაღაცას ამბობს, მთელი ევროკავშირი დუმს. შვენიერი. ეს ცოტა იმ ბაზების თემას გავს მართლა და ჩვენ გვიჭირავს ამ ბაზების გარეშე ირანზე შეტევასაც კი ვერ განაახლებ. ამ პოლემიკასაც არასდროს გაუგე აზრი. მინდა ცოტა რამე გაჩვენო ბოლო დროს მომხდარ ცნობილ ვიზიტებს. ნახოთ, მაყურებელი ყურადღებიანია და შეამჩნევს თუ არა. ეს არის ბაიდენი, რომელიც ჩინეთში მიდის და ბოდიში ბაიდენი და ეს არის ტრამპი. რამე შეამჩნიეთ? ვიტოვებთ 5 წამს. განსხვავება პატივისცემაში საკმაოდ თვალსაჩინოა, ძალიან საგულისხმოა. სიმბოლიზმი ჩინეთისთვის მნიშვნელოვანი რამაა. ეს პირდაპირ არ გეუბნებიან, მაგრამ პატივისცემის თვალსაზრისით გიგზავნიან ამ მესიჯს. კარგი, სი ძინპინი არც ტრამპთან არის და არც პუტინთან. სი ძინპინმა ვინ გააგზავნა ტრამპთან სასაუბროდ, ანუ ვინ დახვდა მას ჩამოსვლისას. ვიცე-პრეზიდენტი, ანუ მეორე პირი, ჰან ჯენგი. პუტინთან ვინ გაგზავნა? საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც ჩინეთის იერარქიაში მნიშვნელობით ვიცე-პრეზიდენტზე დაბლა დგას. ყველაფერი ნათქვამია. უკვე ეს გვაგებინებს ჩინურ სიმბოლიზმს არაფრის თქმის, განცხადებების ან რაიმე დამატებითი სიტყვების გარეშე. ეს არის მნიშვნელობის დონე, რომელსაც გაძლევენ იმის მიხედვით, ვინ გამოგიგზავნეს, როცა მიგიღეს. შენიშნეთ, რომ ბაიდენი და ობამა აშკარად იმიტომ, რომ უფრო თავაზიანი მანერები ჰქონდათ, მაინც იღებდნენ ჩინურ პატივისცემას H-ვის შემთხვევაშიც და ეტიკეტის მიხედვითაც. ეს ძალიან საინტერესო რამეა. რას ფიქრობ? მე შინია რომ ასია და ეს კარგი რამ არ არის. იმ აზრით რომ 80 წლის განმავლობაში ამერიკული იმპერია, რომელსაც მე უწოდებ ნაზ იმპერიას, სულ მცირე ნაზი იყო ევროპის და ლათინური ამერიკის მიმართ. მე საკუთარი თვალით ვნახე ნიკარაგუაში, სალვადორში 80-იან წლებში ბიჭებო, როგორც არ უნდა იყოს იმ ტიპის იმპერია პროგნოზირებადი იყო, ასე ვთქვათ. პროგნოზირებადი. კაპიტანი ადრე ამბობდა, რომ ტრამპი ყოველ ჯერზე როცა ლაპარაკობს, რაღაცას ამბობს. ყურადღება, რომ პოლიტიკურ თვალსაზრისით ეს საქციელი ძალიან საშიშია იმ გაგებით, რომ თითქოს შენ აღმოჩნდი პირისპირ, მაგრამ ნებისმიერ საქმეში, ნებისმიერ კონტექსტში, ისეთთან, ვისაც არასდროს უგებ რას ამბობს. არა მხოლოდ ეს, არამედ ამ ამბავში არის ძალიან სერიოზული მომენტი, რასაც ირანელებმაც გაუსვეს ხაზი, ანუ ისინი ამბობენ, მაგრამ ტრამპის მსგავსთან თუნდაც კომპრომისს მივახციოთ. ვინ გვეთქვის, რომ მეორე დღეს ის აზრს არ შეიცვლის? ეს ერთი საკითხია. მეორე საკითხი, პეკინის თემა. ცხადია, რომ ამ სიმბოლოს უკან დგას ქვეყანა, რომელიც ამ მომენტში საკუთარ თავს სოფლიოს მთავარ ბერკეტად მიიჩნევს. რამდენიმე საათის წინ ფრანგულ პოდკასტებში აღნიშნავდნენ, რომ პეკინში ევროპელი ლიდერები, ინგლისელები, ფრანგები ყველა კუდმოხტილი მივიდა. ჩინელებთან მივიდნენ სათქმელად. ძალიან არ გვავნოთ. მერციც ყველა. ეხა აშკარაა, რომ ჩინელები ქსელებს აგდებენ და თევზებს იჭერენ. ანუ ამ ეტაპზე ბანკოს ისინი არ იგებენ. ერთ რამეს შეგახსენებ, მირკო, როგორც კი თვითფრინავიდან ჩამოვიდა, სიმპირველი რაც უთხრა ტრამპს იყო, ხელი ტაივანს მოაშორე, თორე ჯუნებს დაგიმტვრა. უთხრა, ამერიკა არა, გარეთ დარჩი. თუ არ გინდა ჩვენთან იჩხუბო. როცა ტრამპი ამერიკაში დაბრუნდა, რა თქვა? მაგრამ ჩვენ რაღაც 9500 კილომეტრითაა დაშორებული, ვინ იცნობს საერთოდ? მაგრამ არაუშავს. ეს არის პრობლემა. ჩინელები მიუხედავად იმისა, რომ თავადაც სიფრთხილეები აქვთ, რადგან შიდა ფრონტზე ჩინეთი ძალიან დიდ ეკონომიკურ და სოციალურ სიფულეებს განიცდის, ასევე სამხედრო აპარატებთან დაკავშირებითაც ჩინეთმა აჩვენა, რომ ყველაფერი შეიცვალა. ამბობენ, რომ დღეს არც პუტინს მოეცევა განსაკუთრებით კარგად. პუტინი ცდილობს ახალი გასადენი გააკეთოს სიბირეთთან და ასე შემდეგ. ჩინელები თავს ზედმეტ ვალდებულებაში არ იგდებენ. და როცა დღეს კითხეს დილით იყო ინტერვიუ, რომელსაც ჩვენ ახსენებდით ტრამპთან, ერთ მომენტში ვიღაცამ კითხა, ჩინელები მართლა იცავენ ირანთან შეთანხმებებს?
რომ არ მისცენ იარაღი და ასე შემდეგ, თუ არა. და ტრამპმა თქვა, მე სიყვაზე ვენდობი ის, მე მას ვენდობი. Allora მაშ სიმართლე ისაა, რომ ამერიკელ ლიდერს, რომელიც იქ წავიდა, დიდი სანახაობა მოუწყეს, ხომ ასეა, დროშებით, ყვავილებით, პარკით, სადაც ის დადის. ეს გეუბნება ადამიანური თვალსაზრისითაც კი იმ ადამიანის ინტელექტუალურ სიღარიბეზე, რომელიც მიდის და ითხოვს. მაგრამ ეს საიდუმლო პარკი თქვენ ყველა სტუმარს აჩვენებთ მას, თუ მხოლოდ მე და კიდევ რამდენიმე სხვას. და სი ამბობს მას, არა, არ უთხრა არავის და ნუ გახდება ეს ჩვევა. ანუ შენ ამბობ, მოისმინე ერთი რამ, მაგრამ შენ ხო შეერთებული შტატების პრეზიდენტი ხარ. ანუ არ იცის რა არის აკრძალული ქალაქი ესეთი რაღაცები? მაგრამ ის არ იცნობს. ეს არის პრობლემა, გეტყვი კიდევ ერთ რამეს, ეს არის პრობლემა, რომელიც ძალიან ბევრ ამერიკელს აქვს ჩინეთთან მიმართებაში. პირველი ის თაობა, რომელსაც ძალაუფლება აქვს შეერთებულ შტატებში, ისევე როგორც ევროპაში, ჩემი ასაკისაა. და ჩვენ გონია, რომ ჩინეთი ისევ ისეთი დარჩა, როგორიც 20 წლის წინ იყო. რომ მოდიოდა მილანში, მონტე ნაპოლეონეს მაღაზიების ვიტრინებში სურათებს იღებდა. და შემდეგ სარდაფებში ჩანთებს აყალბებდა. ანუ ეხლა ესე აღარ არის. ტრამპს ჩემი აზრით ეს კარგად არ ესმის. ჩინეთი სამეცნიერო თვალსაზრისით ბევრ სფეროში ჯობნის, ინფრასტრუქტურებში ჯობნის. ვისაც კი ამერიკის შეერთებული შტატები ოდნავ მაინც იცნობს, იცის რას ნიშნავს იქ მატარებლით მგზავრობა, თუ საერთოდ იპოვო. ამერიკის შეერთებულ შტატებში სადგურებს თავზე შელესილი კედლები ეცემათ. მაგარ სიჩქარიანი რკინი გზა არ არსებობს. აეროპორტები თითქმის ყველა საშინარ მდგომარეობაში. ამერიკელები ვერაც ცნობიერებენ, რომ ჩინეთი აღარ არის ის, რაც 20 წლის წინ იყო. ვეღარ ეთქვი მოусმინე, დამჯერი იყავი. აღარ არის ის ქვეყანა. როცა კაპიტანი ამბობს, ამერიკული ვალი დიდწილად ჩინელების, იაპონელების და ჩვენ ევროპელების ხელშია. მოკლედ ამერიკელები გასულ წელს მინდა ერთი რამ შეგახსენოთ. CM ძალიან მძიმე სიტყვები უთხრა ტრამპს და ამერიკელებს. უთხრა: რა, ჯიფასო ამერიკელებო. თქვენ ცხოვრობთ თქვენი შესაძლებლობების ზემოთ. ეს ისეთია, როგორც ბანკში რომ მიდიხარ სესხის ასაღებად და დირექტორი გეუბნება, ბოდიში, მაგრამ თქვენ ელექტროენერგიის გადასახადსაც კი არ იხდით. და კიდევ ჩვენთან მოდიხართ ფულის სათხოვნელად ინვესტიციისთვის. რა სიტყვობ ჩემგან? ჩემის აზრით, ჩინელების გზავნილი ძალიან ნათელია. ძალიან ნათელი. მაშ შემდეგი თემა ჩემი აზრით ძალიან საინტერესოა, თუ პაულო ამ საკითხზე კიდე რამის დამატება არ უნდა. დიახ, უნდა გავამხილო კატის საიდუმლო. ხო. კატა არ არის მიკროკატა, არამედ სხვა კატა, შავი კატა, რომელსაც მილა ქვია და ძალიან უნდოდა სექსი. ესე რომ აი ეს. ეხა all lives-ზე უნდა შეცვალო კატა. მაგრამ ხო ხედავთ არა, კი არა, მე დაასრულებთ. მაგრამ როცა გადიოდა კიდე ერთი რამ მირჩია, რადგან ალბათ კარგია დაფიქრება ერთ ფაქტზე, რომ ჩვენ დგავართ ეპოქალურ ცვლილების წინაშე. საშუალებებისა და ძალის გამოვლენის თვალსაზრისით. თუ ერთი მხრივ შეერთებული შტატები ჯერ კიდევ მიჯაჭვულია იმ იდეაზე, რომ ძალა, სამხედრო ძალაა და ძალის გამოვლენა სამხედრო ძალასა და მაღალ ტექნოლოგიებშია, ჩინეთი ეუბნება, ნახე, ეხლა მთელი შენი სამხედრო ძალა, მთელი შენი ტექნოლოგია დამოკიდებულია იმაზე, რასაც მე ვაწარმოებ. ანუ იშვიათი მიწებია. ამიტომ ჩემი იშვიათი მიწების გარეშე შენ არ გაქვს არც სამხედრო ძალა, რადგან თითქმის არაფერი გიმუშავებს და არც ჩემი ტექნოლოგიური ზესახელმწიფო, რადგან ეს საჭიროა მიკროჩიპებისთვის და ასე შემდეგ. როგორც ჩანს გადავედით ნება მომეცით შევაჯამო ბირთვული შეკავებიდან მატერიალურ შეკავებაზე. ანუ მე მაქვს მასალა, რომელიც შენ არ გაქვს და ამიტომ ის ფაქტი, რომ შენ იძულებული ხარ ჩემგან ითხოვო, უკვე მაყენებს აბსოლუტურ უპირატესობაში შენთან შედარებით. რადგან ამ მასალების და კიდე ბევრი სხვა რამის გარეშე, რაც მე ვიცი, შენ ვერც კი შეძლებ იმ იარაღების შექმნას, რომელთაც მე მუქრები. აი ეს დამატება იმ დისკუსიისა, რომელიც ცოტა ხნის წინ მქონდა. და ისევ ეს ჩემი აზრი არ არის, ეს მილას აზრია. მაშ ახალი თემა, რადგან ეს პოლემიკა ყოველთვის ბრუნდება და ეხლა დიდი დისკუსია მიმდინარეობს. როგორც იცით, ხშირად უკრაინული დრონები ხვდებიან ლიტვაში, ლატვიაში, ესტონეთში, ზოგჯერ პოლონეთშიც.
ამ შემთხვევაში ესტონიამ ჩამოაგდო უკრაინული დრონი, რომელიც ღრმად შევიდა მის ტერიტორიაზე. ეხლა მადლობა სუხთი ფონტანას, რომელიც აქ ვერ არის, მაგრამ რომელმაც მოგვაწოდა ეს მშვენიერი რუკა, სადაც ჩანს სად მოხდნენ უკრაინული დრონები და რა სამიზნეები დააზიანიანეს. რა მარშრუტები იყო, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ერთი რამ არის ის საბაბი, რასაც უკრაინელები ასახელებენ, რომ ამ დრონებზე მოქმედებს რუსული ჯემინგი, რაც მათ აშკარად გზიდან აცდენს. ეხლა ეს შეიძლება სიმართლე იყოს. რაც შეეხება დრონებს, რომლებიც ძალიან ახლოს არიან რუსეთისა და ბელორუსის საზღვართან, რუსებს გაუჭირდებათ მათი ჯემინგი. დრონი, რომელიც უფრო ახლოსაა ტალინთან ვიდრე რუსეთის საზღვართან, მათ ესეთი პოტენციალი არ აქვთ. ესე რომ ეს საკმაოდ სენსიტიური საკითხია. რას გულისხმობთ? რა მიზეზით იყენებენ უკრაინელები ბალტიის ქვეყნების სააერო სივრცეს? რატო გამოსდით ეს მათ? ნამდვილად რუსეთის ჩაჭერის შესაძლებლობები უფრო მცირეა როგორც ჯემინგის, ასევე ანტისაერო სისტემების მხრივ, რადგან მათ არ შეუძლიათ ამ ქვეყნების ცაზე სროლა. ამიტომ უკვე ერთი ფაქტორი გამორიცხული. უკრაინელებმა სცადეს სხვადასხვა შეტევა, რომლებიც ბელარუსისა და რუსეთის გავლით ხორციელდებოდა და იქ ჩაჭერის მაჩვენებელი ბევრად უფრო მაღალი იყო. არის პრობლემა შუაში, მაგრამ ბალტიისპირეთის ქვეყნები იმ უხერხულ მდგომარეობაში არიან, რომ თუ შეტევა გაივლის, შეუძლიათ თავი ისე მოაჩვენონ, თითქოს არაფერი იცოდნენ. იქედან გაიარა. თუ ეს რამე განმეორებადად იქცევა, ვეღარ გააკეთებ ისე, თითქოს უკრაინელები ამ მარშრუტს შენს საერო სივრცეში მუდმივად არ იხენებენ და შენ არაფერს აკეთებ. და რა თქმა უნდა, ეშინიათ, რომ რუსეთი რაღაცას გააკეთებს ამასთან დაკავშირებით, რომ მათ თანამებრძოლებად ან ნებისმიერ შემთხვევაში თანამონაწილეებად ჩათვლის. და ეს უამრავ პოლემიკას იწვევს. რადგან ჩემი აზრით გონივრულია ვიფიქროთ, რომ პირველად მათ შეიძლება ვერ შეემჩნიათ, მაგრამ ის ამბავი, რომ ყველა ეს დრონი რუსული ჩახშობის გამო იქ ხვდება, ცოტა გადაჭარბებულად მეჩვენება. არა პაულ, შენას ფიქრობ. აუცილებლად საჭიროა ახსნა, რომელიც ქალბატონ ჩეზირასაც დააკმაყოფილებს და ეს ახსნა მისაღებია. ერთი რამ კი რუსების ბრალია, რომ ელექტრონულად მათ გადაადგილებენ. შემდეგ, ვინც ამ საქმეს აკეთებს, კარგად ესმის, რომ არ არსებობს მიზეზი, რატო უნდა გადაადგილონ რუსებმა დრონები სხვის ტერიტორიაზე. თუ ასეთი შესაძლებლობა გაქვს, ჩამოაგდე იქვე, არა? არ არის საჭირო, რომ სხვების სახში გადაადგილო ისინი. აი ეს ამბავი ასეა. არა, რა თქმა უნდა, ძალიან მოსახერხებელია, რომ ნატოს ქვეყნის ცაზე გაატარონ დრონები იმ ქვეყნის წინააღმდეგ, რომელიც ფორმალურად არც ერთ ნატოს ქვეყანასთან ომში არ იმყოფება. და ეს კიდევ ერთი საკითხია, რომელიც როგორც ესტონიამ, ისე ლატვიამ და ლიტვამ ნატოს ფარგლებში უნდა განსაზღვრონ. რადგან ამ კითხვას ალიანსის სხვა წევრებიც სვამენ, რატომ აძლევთ თქვენს საჰაერო სივრცეს? რაც შეიძლება უხერხულ მდგომარეობაში ატანებს ალიანსის დანარჩენ წევრებს? ეს თქვენი იდეა, ეს ამერიკელების მიერ შემოთავაზებული იდეა, ეს იდეა ერთად შევათანხმეთ, რომ უკრაინას დავეხმაროთ. ანუ საინტერესო იქნებოდა სამხედრო ან პოლიტიკურ სამხედრო დონეზე გვენახა, რა დისკუსია მიმდინარეობს ამ ტიპის გამოყენებისა და გადაფრენების, ასევე ნაბიჯების უკან. დიახ, რადგან აქ საუბარია ნატოს წევრზე, რომელიც უკრაინულ დრონებს ესვრის. სხვათა შორის ლატვიის თავდაცვის მინისტრის ის გადადგომა დაკავშირებულია იმ ფაქტთან, რომ ერთ-ერთმა უკრაინულმა დრონმა მათი ნავთობის ინფრასტრუქტურა დააზიანა. რომ წარმოდგენა შეგექმნათ. რომ წარმოდგენა შეგექმნათ. არა, ასე რომ საკმაოდ საინტერესოა ასეთ უხერხულ სიტუაციაში აღმოჩნე. რაღაცის ახსნა რადიოელექტრონული ჩახშობით შეიძლება, მაგრამ ყველაფრის არ. არა კი ხდება, თუ ხდება აი ერთი ან ორი შემთხვევა ერთ დღეში, ორ დღეში, მაგრამ თუ ისინი ძალიან ბევრი ხდებიან. ვიმეორებ, რადიოელექტრონული ჩახშობა იმ მანძილზე, შემდეგ ექსპერტებმა იციან, რამდენად რთული და კომპლექსურია ეს ყველაფერი. არა, როცა მას დააფიქსირებ, მისი რადიოელექტრონული ჩახშობაც შეგიძლია, მაგრამ სიხშირის დაჭერა და მისი გადატანა, აი ეს არის განსხვავება. არ შეიძლება გამოუშვა ისეთი დიდი რაოდენობის ენერგია, რომ ყველა მათგანი გადაადგილო. ამიტომ უნდა მიმართო რაღაც კონკრეტულისკენ და ამ ტიპის საფრენი აპარატები სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე უნდა გამოავლინო, მაგალითად, როგორც ბალტიისპირეთის ქვეყნებია.
რუსებისთვისაც ეს სულაც არ არის მარტივი საქმე. ამიტომ რადიოელექტრონული ჩახშობის იდეა ქვეყნის შუაგულში არა საზღვრის ხაზზე, არამედ ცოტა უფრო შიგნითაც არის. თუ არ არის ისე, რომ საზღვარზე შევცდით, 10 კილომეტრი მარჯვნივ, 10 კილომეტრი მარცხნივ შეიძლება შევცდეთ კიდეც. აქ უკვე საქმე ცოტა უფრო სიღრმეშია. არ არის დამაჯერებელი ის ამბავი, რომ რუსული რადიოელექტრონული ჩახშობა უკრაინულ დრონებს გადაადგილებს, რათა ლიტველები უხერხულ მდგომარეობაში ჩააყენოს. ფანტასტიკურია. ერთი ნაწილი არა. ამიტომ ბალტიისპირელები შიშობენ, რომ საკმაოდ უხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან. მოდით გადავიდეთ იმაზე, რაც უკრაინის ომის თვალსაზრისით ხდება ამ დიდი თავდასხმის ფონზე, რომელიც მოსკოვში მოხდა, არა? ჩვენ ძალიან დიდი ხნის წინ პირდაპირ ეთერი ჰქონდა თუ გახსოვს სტრატეგიულ ნულიფიკაციაზე. ანუ იმაზე, რომ უკრაინისთვის საუკეთესო სტრატეგია იქნებოდა არა ოცნება 1900 წლის საზღვრებზე დაბრუნებაზე, არამედ კონცენტრირება იმაზე, რომ მოწინააღმდეგეს არ მიეღო თავისი მიზნები. იმის გათვალისწინებით, რომ უბრალოდ მედიის ან დამკვირვებლების თვალსაზრისითაც კი რუსეთი საკუთარ თავს დიდ ძალად მიიჩნევს. და ეს ნამდვილად მათი სიამაყის ერთ-ერთი წყაროა. უკრაინას არავინ მისცემდა ერთი თეთრსაც კი, ხო ასე. ამიტომ მათთვისაც ფრე გამარჯვება. ეს იგივეა, როგორც მესამე კატეგორიის მოკრივე, რომ შეძლებს ფრედ დაასრულოს ბრძოლა როკი მარჩიანოსთან. ესეც ძალიან კარგია. ვინც ზარალდება, ის არის როკი მარჩიანო. ის ხომ მესამე კატეგორიის მოკრივე არ არის. ამიტომ საუკეთესო სტრატეგია იყო ისეთი გზის პოვნა, რომ თავარი მიზნები შეუძლებელი გამხდარიყო. თავარი მიზნები იყო, რა თქმა უნდა, დონბასის დაპყრობა მეორე ნაწილში, ან დღევანდელ ეტაპზე. ხოლო საწყის ეტაპზე ეს იყო ცხადია არსებული წესრიგის დამხობა. უკრაინა, დემილიტარიზაცია, დენაციფიკაცია, მოკლედ თქვენ აირჩიეთ, რაც გინდათ დაამატეთ, ეს ყველაფერი უკვე აღარ არის აქტუალური. საინტერესო ის არის, რომ ეს თავდასხმა, რომელიც უკრაინელებმა მოსკოვში განახორციელეს, როგორც ამბობენ, წითლებთან ერთად, სულ 1000 დრონი, მათგან დაახლოებით 600 მოსკოვის ზონაში დიდ ზიანს საერთოდ არ მიუყენებია. დიახ, დააზიანა რამდენიმე ინდუსტრიული ობიექტი, რამდენიმე ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა, თუმცა ეს მცირე ზიანია და ასევე რამდენიმე საწარმოო სექტორი. ნამდვილი ზიანი ეს არის რეპუტაციული ზიანი. კაი თვალისწინეთ, რომ მოსკოვს ყველაზე დაცული ზონა აქვს, მოსკოვის გარშემო 100-ზე მეტი საჰაერო თავდაცვის სისტემა დგას. არც უცოტა, მათ შორის S-300, S-400 პანცირი. მართლა ღმერთის რისხვა. ასე რომ, როცა ხედავ, რომ უკრაინელები ახერხებენ მოსკოვზე დარტყმას, ეს იმიჯისთვის დიდი ზიანია, არც თუ მცირე. და ამან რუსი სამხედრო ბლოგერების მხრიდან უზარმაზარი რეაქცია გამოიწვია. რატო გამოიწვია ამ ხელა რეაქცია? იმიტომ რომ პესკოვმა და სხვებმა, მათ შორის ტელევიზიაშიც სცადეს ტონი დაეციათ და უკრაინული თავდასხმის მასშტაბი დაეკნინებინათ. რატო უნდა დაემცირებინათ უკრაინული თავდასხმის მასშტაბი? თორე იძულებული იქნები მისცე მაგალითური პასუხი, რაც ზუსტად ისაა, რასაც რუსი სამხედრო ბლოგერები ითხოვენ. ზოგი საუბრობს და მე გაჩვენეთ ყველა მტკიცებულებას, რომ უნდა დაარტყან ვერხოვნა რადას უკრაინის პარლამენტს ორეშნიკით. ან თუნდაც ტაქტიკური ბირთვული იარაღის გამოყენებაც კი. მაშინ როცა ზოგი კიდევ უფრო კრიტიკული პირდაპირ ამბობს, რომ უნდა შეიცვალოს მთავრობა, თუ ის პასუხის გაცემას ვერ ახერხებს. სადაც მათთვის ეს არის შეურაცხყოფა ქვეყნისა და ქვეყნის სანდოობის მიმართ. მართალია ნამდვილი შეურაცხყოფა. ჩემი აზრით აქ ძალიან თხელი ზღვარი არა, პაოლო. უკრაინის სტრატეგია კარგი, შევინარჩუნოთ ფრონტი და ვეცადოთ პრობლემების შევქმნათ რუსეთის შიგნით, რათა საზოგადოებრივი აზრი შეიცვალოს, გაჩნდეს შიდა კრიტიკა და ზეწოლა ომის დასასრულებლად. პრობლემა ზუსტად ის პატარა თამაშია, რასაც ირანი აკეთებს სპარსეთის ყურის მონარქიებს. გარტყმას გაძლევოდნავ, რომ ამერიკელებზე ზეწოლა მოახდინო, მაგრამ თუ შევცდი და ზედმეტად ძლიერად დაგარტყი, ძალიან მკაცე პასუხს მივიღებ. ირანელების შემთხვევაში მონარქიები ომში ჩაერთვებიან, ხოლო რუსეთის შემთხვევაში შესაძლოა მართლაც მოხდეს ორეშნიკის გამოყენება. ან ბირთვულზე რო არ გადავიდეთ, ტექნიკური თვალსაზრისით ბელარუსის საზღვრიდან კიევზე ან ხარკოვზე პლანირებადი ბომბების გაშვება სრულიად შესაძლებელია. ეხლა იმ კიტებით რაც აქვთ, პლანირებადი ბომბა და ცოტა რაკეტული ძრავა, პლანირებადი ბომბები 80-100 კილომეტრს დაფარავენ.
ასე რომ გაითვალისწინეთ, რომ კიევსა და ბელარუსის საზღვარს შორის დაახლოებით 60 კილომეტრია. ასე რომ ტექნიკურად რუსებს შეეძლებათ ასობით პლანირებადი ბომბის ჩამოგდება. რომ გაგიჩნეთ წარმოდგენა, წყაროებში ნახავთ კლემან მულენის მიერ გაკეთებულ რუკას, მხოლოდ იმ ზონაში, სადაც ბოლო ორ თვეში ჰაიპოლებმა 600 ბომბი ჩამოაგდეს. ასე რომ ეს სრულიად შესაძლებელია. შენ ფიქრობ, რომ ეს სწორი სტრატეგია ფაო, თუ ისინი რისკავენ და ბედრის ხიდზე გადიან? რადგან მართალია, დავამატებ კიდევ ერთ რამეს, მართალია, რომ მათ 5 წელია კიევში ესხმიან თავს და უკვე მიეჩვინენ ამას, მაშინ როცა რუსები არ არიან მიჩვეულები თავიანთ ქალაქში დრონების ტალღების ხილვას. ამიტომ ალბათ ნებისმიერი პასუხი, რომელსაც რუსები შეიძლება გასცემენ, მაგალითად კიდევ ერთი დრონების ტალღა არ მგონია, რომ განსაკუთრებულად იმოქმედებს უკრაინელებზე. ეს რუსებისთვის ახალი და ამიტომაც მათზე მოქმედებს. არა, ეხლა ცხადი მიზეზების გამო მხოლოდ აუდიოში გესმით ჩემი ხმა, მე ცოტა მოვაგვარებ ყველაფერს. მილა ან თვითონაც ჩაერთოს, ესე გავაკეთოთ. ოდა ესე თქვი, რომ ბეწვის ხიდზე გადიან. ზუსტად, ვცადოთ სურათის აღდგენა, უკრაინიდან დავიწყოთ. დღეს უკრაინა ესეთ მდგომარეობაშია. მისმა თავარმა მოკავშირემ 3 წლის განმავლობაში ფაქტობრივად მიატოვა და თავისი დახმარება გააქირავა. ხარჯები კი ევროპას გადააბარა. ევროპა მას ეკონომიკურად უჭერს მხარს, ასევე იარარითაც, მაგრამ სტრუქტურულად ის პოლიტიკურად ფაქტობრივად არ არსებობს. მეორე მხარეს რუსებს ჩინელები უჭერენ მხარს გარკვეულწილად და არა მხოლოდ უჭერენ მხარს, არამედ ჩინელები არიან ისინიც, ვინც თავში ურტყამს მოკავშირეს, რომელსაც აღარ სურს მონაწილეობა. რა რჩება უკრაინას, თუ არა უკრაინას თქვათ ასე, თუ უკრაინა დარჩება ამჟამინდელ მდგომარეობაში, ის ეყრდნობა მოკავშირეს, რომელიც დიდ უსაფრთხოებასა და მხარდაჭერის მყარ გარანტიებს არ იძლევა. ანუ ეს ჩვენ ვიქნებით. და გააგრძელოს ქვეყნის თავდაცვის ძალისხმევის დაფინანსება და მხარდაჭერა და მაშინ რას აიძულებენ მას? ფსონი გაზარდოს. ფსონს ზრდის, რომ შეცვალოს ეს მდგომარეობა. როგორ ზრდის ფსონს? ფსონს ზრდის და პირდაპირ უტევს, როგორც შენ სწორად თქვი, რუსეთს მის სუსტ წერტილში, რაც არის ეროვნული სიამაყე. იმ იმედით, რომ აიპერი ასე იმოქმედებს, რომ როგორმე აიძულებს ამერიკელებს უკან დაიხიონ, ისე უკრაინისკენ მიბრუნდნენ და თქვან, ხო, შეიძლება ჩვენ ძალიან ადრე მივატოვეთ ისინი და ამ ხრივ ევროპელების კვლავ გაერთიანება უკრაინის დახმარებისკენ, მაგრამ ეს ჟესტია, როგორც ჩვენ თქვი, ბეწვის ხიდზე, უკრაინის თვალსაზრისით. უნდა ითქვას, რომ ის წარმოება მდგრადია. და ამას რუსებმაც გაუშვეს ხაზი, რომ ბევრი ცენტრი, სადაც აწარმოებენ დრონების ნაწილებს, ან თვითონ დრონებს, რომლებიც უკრაინაში ხდება, რეალურად უკრაინაში არ არის. სინამდვილეში ნახავთ ბევრ რუს სამხედრო ბლოგერის მოსაზრებებსაც, რომლებიც ამბობენ, უკრაინული დრონების ეს ტალღური წარმოება შეიძლება მხოლოდ გაუარესდეს, რადგან ჩვენ არ შეგვიძლია დავარტყათ იქ, სადაც ისინი იწარმოება და სადაც იგზავნება. და სწორედ ამას ამბობს კარაგანოვი. ეს არის ის, რასაც კარაგანოვი წლები ამბობს. ჩვენ უნდა გვექნა, ის ამბობს ამას. ანუ ამას ის ამბობს, არა მე, მაგრამ ანთოლოგიის სრულყოფისთვის საჭიროა აღნიშნო. კარაგანოვი ამბობს, ჩვენ უნდა გვექნა, ჩვენ რუსებმა, მათ რუსებმა, თავიდან მთრულობის დასაწყისშივე უნდა დაგვედგინა, რომ ეს იყო ომი რუსებსა და უკრაინელებს შორის და ვინც შუაში ჩადგებოდა, მასაც მოხდებოდა. ეს იყო მისი საუბარი. ეს არ გაგვიკეთებია რიგი მიზეზების გამო. ეხლა ვიმყოფებით ძალიან ხანძლივ ომში, სადაც ჩვენი მტერი უკრაინელები უკვე დამარცხებული იქნებოდნენ, რომ არა ევროპელების დახმარება შეიარაღებაში და ფინანსებში. ამიტომ ლოგიკურია, რომ ევროპელებსაც მოუწევთ გადაიხადონ თავიანთი ფასი უკრაინელების დასახმარებლად. ეს იქნებოდა სტრატეგიაც და ასევე უკრაინის დიდი ხნის სურვილიც, რომ ნატო ჩაერთოს კონფლიქტში. ან როგორმე მოხდეს კონფლიქტის ინტერნაციონალიზაცია, მისი საერთაშორისო დონეზე გადატანა. ეს იქნებოდა ინტერესიც. ახლა აქამდე კარაგანოვის იდეები არ მიუღიათ, ღმერთს მადლობა და ასევე რესურსების ნაკლებობის გამო. რადგან როგორც შენ კარგად შეაჯამე, ომის დასაწყებად ლატვიის წინააღმდეგაც კი, ან ვინმეს წინააღმდეგაც 4 რაკეტა და 3 ქვემეხის გასროლა მაინც უნდა კონდეს ხელმისაწვდომი.
ეს საინტერესოა, რადგან რასაც შენ ამბობ, სიტყვით განხილავენ რუსულ ტელევიზიაში. ზუსტად ამას ამბობენ, მივცეთ ბირთვული ულტიმატუმი, რომელიც არ უნდა აირიოს ბირთვულ ომში, ბირთვული ულტიმატუმი, არა? და თუ ისინი უბრალოდ დასცინებენ, მე რას იზამენ. ანუ საქმე ისაა, რასაც კარაგანოვი ამბობს, გადავხედა კიდეც რომ ამბობს, ჩვენ რუსებმა 700 წითელი ხაზი დავაწესეთ, ეს არ უნდა მისცეთ, ის არ უნდა გააკეთოთ და თქვენ 7-ად გადაგვაბიჯეთ ყველა ამ ხაზს. პუტინის მთავრობის პასუხი იყო ორეშნიკს გესვრით, უბრალოდ რომ შეგაშინოთ. მაგრამ სინამდვილეში ეს არავის შეეშინდა. ამბობს აშკარაა, რომ ამ სტრატეგიამ რუსეთი 4 წლიან ომამდე მიიყვანა, გაღარიბებამდე, უამრავ სიკვდილამდე, ასე რომ ალბათ ეს არ არის სწორი სტრატეგია ამ ომის მოსაგებად. ესეც კარაგანოვის სიტყვებია. მაშინ შეიძლება ალტერნატივაზე დაფიქრება. ალტერნატივა ამ ეტაპზე და აქ არის უკიდურესი რისკის მომენტი, თუ შეიძლება ასე ითქვას, არის თუ ევროპელების შეცვლა გვინდა, თუნდაც ცირედით, თუნდაც სიმბოლურად, სწორედ ახლა ამის დრო. მანამდე სანამ ევროპელები დაიწყებენ თავიანთი არმიის მოდერნიზაციისა და ხელახალი შეიარაღების პროგრამას და მანამდე სანამ შეერთებულ შტატებს ახალი პრეზიდენტი ეყოლება, რომელიც შესაძლოა მიხვდეს, რომ ევროპა უფრო მეტად უყვარს, ვიდრე ტრამპს უყვარდა, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობის ფანჯარა. არ არის მართალი, რომ შესაძლებლობები არსებობს, მაგრამ თუ ვინმე მართლა დააკვირდება, ეს არის შესაძლებლობის ფანჯარა. ამერიკა, რომელსაც ევროპა არ აინტერესებს და რომელსაც სხვა პრობლემებიც აქვს, ევროპა კი, ჩემი აზრით, თუ 2 რაკეტას ესვრიან, ან თუნდაც უბრალოდ ასე ესვრიან, 24 საათში დაეცემა მთავრობა, ვატიკანისაც კი დაეცემა. ესენი, არ ვიცი, ალბათ გადაჭარბებულად აფასებენ ჩვენს ერთიან პოლიტიკურ სამხედრო პასუხის უნარს, არა აგრესიის, არამედ სიმბოლური ჟესტის შემთხვევაში. და ეს საუბარი რუსული მხარის დიდ ნაწილში უკვე გარკვეულ გამოხმაურებას პოულობს, რადგან ამბობენ, ნახეთ, ვცადოთ მშვიდობიანად, ეხლა ალბათ უფრო მკაცრად უნდა ვცადოთ. მე მხოლოდ იმედი მაქვს, როგორც ევროპელი ვსაუბრობ, იმედი მაქვს, რომ ეს ამბავი არ გაგრძელდება. მაგრამ ამ ხრივ თუ ამ კონტექსტში წავიკითხავთ იმ ქმედებებს, რასაც უკრაინელები ამჟამად ახორციელებენ, რომლებსაც ისინი რუსეთის ეროვნული სიამაყის წინააღმდეგ გახორციელებენ, პასუხის პროვოცირებით. და ეს ძალიან საშიშ მიმართულებაში მიგვიყვანს, მაგრამ მათ სხვა ალტერნატივა არ აქვს. გაჩვენებ რამდენიმე მოსაზრებას, რომელსაც რუსები გამოთქვამენ. ისინი სწორედ ამას ამბობენ. მათი აზრით, კიევში სპეციალური სამხედრო ოპერაცია 2 კვირაში შეიძლებოდა დასრულებულიყო. ეს სრული იმედგაცრუება. გახსოვდეთ, რომ კიევის ალყა ფაქტობრივად პირველ 3 კვირაში ჩაიშალა, როცა უკრაინელებს ჯერ კიდევ არაფერი ჰქონდათ მიღებული. ამიტომ უკვე საფუძველი იყო ჩაშლილი, არა სამხრეთის ნაწილი. მაგრამ ამბობენ, ფიქრობდნენ სწრაფად დაასრულებდნენ და ეხლა დასავლელი პარტნიორების მხარდაჭერის წყალობით სპეციალური ოპერაცია მასშტაბურ ომში გადაიზარდა. ომი, რომელშიც ევროპა მონაწილეობს და მათი თქმით წლებია მათ წინააღმდეგ ომს აწარმოებს. სხვადასხვა მიზეზების გამო, როგორც ვიცით, არა? მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ ეთერში ვერ იტყვით, ასე რომ პრაქტიკულად ჩვენ წლების განმავლობაში ომის დონე არ გაგვიზრდია. იმ მდგომარეობით, რაც დღეს გვაქვს, ჩვენ შევდივართ ომში, რომელიც წლებია მიმდინარეობს. ჩვენ ვაგრძელებდით სპეციალური ოპერაციის ჩატარებას, ისე თითქოს ამას ვერ ვამჩნევდით, ანუ იმას, რომ ევროპელები ეხმარებოდნენ. სინამდვილეში მათ წარმოუდგენელი პროპაგანდა ჩაატარეს ჩვენზე, მათ შორის ინტექნიკის ჩვენება, რომელიც წითელ მოედანზე გამოყავდათ. კარგი, უნდა ითქვას ისიც, რომ ეს ნარატივი ორ მხარეს მუშაობს. ერთი მხრივ გამოიყენება წარუმატებლობების გასამართლებლად, ანუ რო თქვა, ნახეთ, სხვებიც ეხმარებიანო. მეორე მხრივ კი იმისთვის, რომ თქვან თითქოს მათ უნდა დაარტყან. აქ ამბობენ, რომ უკვე გამოვაქვეყნეთ სია, ან სულ მცირე იმ ობიექტების სია, სადაც უკრაინული იარაღი იწარმოება, რაც ძირითადად დრონებია და მსგავსი რამეები. სხვათა შორის ვიღაცას უკვე ქონდა თავდასხმის მცდელობა
ეს ესტონეთში მოხდა თუ სწორად მახსოვს, ეს პატარა დრონების საწარმო ლაბორატორიას ცეცხლი წაუკიდეს. ამიტომ ამბობენ, მაგრამ როგორც ყოველთვის იქცევიან ხო ასე. რო შეიძლებოდა თავდასხმა მაინც ამ საწარმო ცენტრებზე, რომლებზეც ისინი ვერ შეძლებდნენ თავდნენ თავდასხმას, რადგან აქ მეორე მსოფლიო ომის პრობლემაში შევდივარ თუ დააკვირდებით. ომის პირველ ფაზაში, მეორე მსოფლიო ომის დროს, ჩვენ გვყავდა ღერძის ძალები, რომელთა შიდა წარმოება ხელშეუხებელი იყო. როდესაც მოკავშირეებმა სიმძლავრეზე დარტყმა დაიწყეს. აპროდუქტივა ღერძის საწარმოო შესაძლებლობებზე ეს გაქრა და ხედზმა ვეღარ შეძლო პასუხის გაცემა. რადგან არც იაპონელებს, არც იტალიელებს და არც გერმანელებს არასდროს ჰქონდათ უნარი დაერთხათ არც ურალებისთვის და არც ამერიკელებისთვის. და ლონდონს შეიძლებოდა დარტყმა, მაგრამ ინგლისის სიღრმეს ან იმპერიას ვერა. ეს ზუსტად ის სიტუაცია იყო, რომელშიც უკრაინა აღმოჩნდა პირველ ეტაპზე. რუსებს შეეძლოთ დარტყმა ყველგან და ასე აკეთებდნენ 4 თუ 5 წლის განმავლობაში. და ეხლა უკრაინელები ავითარებენ ასიმეტრიულ და სიმეტრიულ პასუხს, უპილოტო აპარატებით და ასევე პლანირებადი ბომბებით. ჩვენ ამას ვნახავთ, რაც ეხლა უკრაინელებს საშუალებას აძლევს უპასუხონ, თუმცა ჩემი აზრით ერთი განსხვავებაა, უკრაინელებმა უკვე დაგარდეს ყველაფერი, რაც შეიძლება დაეკარგათ, ისინი 5 წელია დარტყმებს იღებენ. რუსები კი სერიოზულად მხოლოდ ბოლო წელიწადნახევარში იწყებენ დარტყმების მიღებას და მათ ნამდვილად ბევრი მნიშვნელოვანი სამიზნე ჰყავთ. ერთ-ერთი მათგანი სიამაყეა. წარმოიდგინეთ, თუ ხვალ ტაივანი პეკინზე 600 დრონს გაუშვებს, ან ირანი ვაშინგტონზე 600 დრონს გაუშვებს, ეს მესამე მსოფლიო ომი იქნებოდა. უკრაინა კი მოსკოვს ურტყამს. და ეს უამრავ შიშს იწვევს, განსაკუთრებით ტერორს ხალხში, მათ შორის სიმონიაშიც. მან ტელევიზიაში თქვა კიდეც, რომ შვილებთან ერთად დერეფანშის ძინავთ შეშინებულები კარადაში, მართლა ასე თქვა, მოძებნეთ ნახავთ. ნახავთ. რუსული პასუხი თუ ეს ჩაულებრივი, ანუ დრონებით შეტევა, არაფერს ცვლის. უკრაინელებს უკვე 5 წელია რაკეტები ესვრიან. სხვაობა სწორედ იმაშია, რომ ასეთი ტიპის ომი მოსკოვში გადადის, რადგან ეს უზარმაზარი დარტყმა. და სწორედ ეს უზარმაზარი დარტყმა, რაც ამ ყველაფერს კვებავს. არის საშიშროება, რომ რუსების მხრიდან მართლაც საშიში პასუხი მოხვეს, ამიტომ უკრაინელები ამ ბეძვის ხიძზე დადიან, რაც შეიძლება იმუშაოს ან არ იმუშაოს. მაგრამ ამჟამინდელ დონეზე ეს ხდება. ესენი ყველა ძალიან ცნობილი რუსი სამხედრო ბლოგერები არიან. ეს არის როგოჟინი, რომელიც ამბობს, იფიქრეთ, რომ ასეთი თავდასხმები ნაკლები იქნება. არა, მათი რაოდენობა გაიზრდება, ასევე მათი მარშრუტები და ტაქტიკაც. სხვათან შორის დამიდასტურეს, რომ არსებობს პალანტიდის მხარდაჭერა. მარშრუტების თვალსაზრისით, უკრაინული დრონების მიერ მოსკოვის გარშემო მისასვლელი მარშრუტების ანალიზიდან, რომლებიც ახერხებენ მრავალი მონაცემის დაკავშირებას და შესაბამისად ავლენენ სად არის სისუსტეები. შემთხვევითი არ არის, რომ პალანტიდის გენერალური დირექტორი ზელენსკისაც შეხვდა. ეს პირდაპირ რუსი სამხედრო ბლოგერების სიტყვებია. ეს არის რომანი, კიდევ ერთი ძალიან ცნობილი რუსი სამხედრო ბლოგერი, რომელიც ამბობს, პუტინს ჯერ კიდევ არ უპასუხია ხალხისთვის, მას შემდეგ, რაც უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა განახორციელეს თავდასხმა, რაც იყო ყველაზე მასშტაბური დაბომბვა მოსკოვზე პატრიოტული ომის დროიდან, ანუ მეორე მსოფლიო ომის დროიდან. ჩვენი მთელი ელიტა თავს ისე იჭერს, თითქოს არაფერი მომხდარა. ზოგს ეშინია თავიანთი ბუნკერებიდან გამოსვლის, სხვებს არ სურთ ომის დროს ყურადღების მიქცევა საკუთარ თავზე, საჯაროდ გამოჩენა. მაგრამ ჩვენ უნდა ვკითხოთ საკუთარ თავს. უნდა ვყავდეს პრეზიდენტი, რომელსაც ეშინია იყოს თავისი ხალხის გვერდით ომის დროს, რომელიც თავად დაიწყო. ანუ იწყება მართლაც ძალიან ძლიერი და მძიმე კრიტიკების გამოჩენა. დანარჩენს შეგიძლიათ თავადაც წაიკითხოთ. და ეს ერთადერთი არ არის, ძალიან ბევრია ესეთი. აქ კი საერთოდ ყველა კრიტიკაა ჩამოთვლილი, რაც აღლუმს ეხება. აქ არის კრიტიკები მათ ეძახიან ხოხლებს, რაც დამამცირებელი ტერმინია უკრაინელებისთვის, FPV დრონების გამოყენებასთან დაკავშირებით, მართვით, ხელოვნური ინტელექტით, უმაღლესი სარდლობა ამაზე ასე პასუხობს. პრაქტიკულად სახლში გაუშვეს ინჟინრები, ინტერნეტი დაბლოკეს და კოხოლდებს თხოვეს, რომ აღლუმის ჩატარების უფლება მისცენ. მართლაც ათეულობითაა ესეთი შემთხვევა, ეს არ არის უბრალოდ შერჩევითი მაგალითი. აი ესეთი სია მაქვს,
თითქმის ყველა რუსი სამხედრო ბლოგერი, ვინც ცნობილია, ამ საკითხზე ალაპარაკდა და დაიწყეს საუბარი, ნახეთ, ეს ყველაფერი მაგალითებია, ქვემოთ ნახავთ ყველა ბმულს, ეს ყველაფერი მაგალითებია, ესენი ყველა ზუსტად კრიტიკოსები არის. საერო თავდაცვის ძალებმა ახალი რეკორდი დაამყარეს ჩამოგდებული მტრული საფრენი აპარატების რაოდენობით, ისინი თავდაცვის მინისტრს აკრიტიკებენ. მათ ბრჭყალებში ჩასვეს ეს საკითხები. თუნებას დამთავ ერთი პატარა შენიშვნა მაქვს. მართალია და ეს არის უპირატესობა იმისა, რომ არ ხარ ხელისუფლებაში, რაც არ უნდა იყო ხელისუფლებაში. ანუ შეგიძლია შესთავაზო, გააკრიტიკო, მოითხოვო ახსნა, რატო გაკეთდა, რატო არ გაკეთდა. ამ მომენტში აშკარად ჩანს და ამას ისინი საყდურობენ, რომ რუსეთის ხელისუფლებამ არ იმოქმედა მკაცრად. და ამიტომ ეს ალბათ უკრაინელებს მისცემს უფლებას გააგრძელონ თავიანთი სტრატეგია. პრობლემა ისაა, რა მოხდება მაშინ, როცა ამ თავდასხმების დროს თუნდაც შემთხვევით დაზიანდება ისეთი ობიექტი, რომლის დაფარვაც მოთმინებით შეუძლებელია. მოდი მაველითი მოვიყვანოთ. დაუშვათ დრონი მოხდება საბავშვო ბაღში, ვეტერანების სახლში, ან მოხდება დამწუხრებული დედების შეკრებაზე. რაღაც ისეთზე, რადგან ვერ იტყვი არაფერს უცნობი ჯარისკაცის საფლავზე ან არ ვიცი, ისეთ რამეზე, რაც პასუხისგაცემას გაძალებს. აი სწორედ ამ დროს ჩნდება პასუხისგაცემის ვალდებულება. იმიტომ რომ არის მომენტი, როცა ვეღარ გააკეთებ ისე, თითქოს არაფერი მომხდარა. ვეღარ იტყვი, რომ ამას გავაკეთებ. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში სინამდვილეში ისინი არაფერს გუშავებენ. აი რატომ არ უნდა მოვახდინოთ დეესკალაცია, რომ მათ სიმართლე არ დაუთმოთ. არის მომენტი, როცა თუ რაღაცა ხდება, იძულებული ხარ რეაგირება მოახდინო. და ეს არის პრობლემა, რომელსაც უნდა გვეშინოდეს, როგორც იმ შემთხვევაში თუ ეს მომენტი დადგება, ასევე რა შეიძლება იყოს რეაქცია და რის წინააღმდეგ. შეიძლება იყოს რეაქცია. აი სწორედ ამ მომენტიდან, ამიტომაც ვამბობ, ორივე მხარე ძალიან სახიფათო ჩიხში აღმოჩნდა, ძალიან საშიში. საიდანაც საბოლოო ჯამში უკრაინას შეიძლება სარგებელი მოუტანოს. თუ მიყენებული დათვმა ისეთი იქნებოდა, რომ მის ზურგს უკან სიტუაციას შეცვლიდა, ანუ ევროპული და ამერიკული მხარეების პოზიციას შეცვლიდა, რო ვთქვათ. კარგი, ამ ეტაპზე განვაახლოთ, დავიწყოთ მისი მხარდაჭერა ბევრად უფრო მეტად და უკეთ ვიდრე ეს ბოლო 1 წლისა და ნახევრის განმავლობაში გავაკეთეთ. არ ვიცი როგორ წავა, მართლა არ ვიცი როგორ დასრულდება. ვიღაც შეეწინააღმდეგებოდა უკრაინელები განიცდიან ესეთ დანაკარგებს და უშუალოდ მათზე მოდის დარტყმა და არავის დაუშვამს ეს პრობლემა. იცი, როცა მოდიან 4 რეზნიკი პარლამენტზე, პრეზიდენტზე, მაიდანის მოედანზე, რამე ძალიან სიმბოლურზე და ყველაფერს გიმსხვრევენ, მაგრამ ხედავ უკრაინელები საკმაოდ ჭკვიანები არიან, კი რამდენიმე დაღუპული ყოველთვის არის, როგორც უსებმა მოკლეს 24 ადამიანი. რამდენიმე რა იყო, 1 კვირის წინ. მაგრამ უკრაინელების თავარი სამიზნეები სამხედრო ობიექტებია. დრონები, როგორც ცნობილი არიან ზუსტები, უკვე ჯემავენ, იჭერენ, ამიტომაც ვარდებიან. აქ სანიშნავია შეცდომებიც, ეს ისევ რუსი სამხედრო ბლოგერია. მათ ჩამოაგდეს საკუთარი ვერტფრენი არეულობის დროს. და აქ, როგორც ხედავთ, იწყებენ იმის თქმას, რასაც მე ვამბობ. ანუ უნდა ვისროლოთ ჰაზონატი იქნებოდა რეზნიკის თარგმანი, უნდა გამოვიხენოთ რეზნიკი, რომ დავარტყათ ბერკოვნას რადას. აი ისიც. აი ეს არის ის, რასაც ზოგიერთი, თქვათ, სამხედრო ბლოგერების შევარდენები აყენებენ წინ. სხვა ამბობს პირიქით, პრეზიდენტის ბრძანებულების 19 მუხლის D ქვეპუნქტზე შეთანხმება არის წესდების საფუძვლების დამტკიცება. რუსეთის პოლიტიკის საფუძველი ბირთვული იარაღის გამოყენების შეკავების საშუალებად. რომელიც ამბობს, რომ თუ არსებობს სტრატეგიული არაერთმნიშვნელოვნების საკითხი, ხო ასეა? თუ არსებობს სტრატეგიული არაერთმმნიშვნელოვნება, სახელმწიფოს არაერთმმნიშვნელოვნების პირობებში მათ შეუძლიათ გამოიყენონ ჩვენზე. აქ კი ზოგიერთმა თქვა, რომ რადგან უკვე გავაკეთეთ, გამოვიხენეთ ბარიერის დაწევა, მოდი ბირთვული იარაღი გამოვიხენოთ. ამიტომ ორი ტიპის სამხედრო ბლოგერი არსებობს. ის, ვინც აკრიტიკებს, ამბობს, რომ სახელმწიფო პასუხი უკიდურესად სუსტია, ტექნიკური კრიტიკის გარდა, მაგრამ ეს უკვე სხვა საკითხია.
და ამიტომაც ისინი ძალიან აკრიტიკებენ პუტინს, სამხედროებს. და არიან ისეთებიც, რომლებიც ითხოვენ უკიდურესად ძლიერ პასუხს, რათა აღდგეს, ასე ვთქვათ, წესრიგი ან გადავარჩინოთ, ასე ვთქვათ, უნდა დავაფასოთ ეს. ვიმედოვნებთ, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პუტინი შეინარჩუნებს ზომიერებას, რადგან თუ ეს არის ალტერნატივა, რომ ატომური ბომბი ავაფეთქოთ, მაშინ ნამდვილად უნდა დავაფასოთ. პუტინი საბოლოო ჯამში თუ შეძლებს შეინარჩუნოს და მართოს კონფლიქტები ამ მხრივ, კონფლიქტი, რომელიც თუმცა არ გადაუწყვეტია და რომელზეც არის დამოკიდებული არა მისი პოლიტიკური გადარჩენა, არამედ მისი ისტორიული მემკვიდრეობა. ანუ მას სურს სცენა დატოვოს ისე რომ გაადიდოს რუსეთი, დაიმორჩილოს უკრაინა და გაიმარჯვოს. და ეს ყველაფერი არ ხდება. მას თვალწინ უდებენ იმას, რომ ეს არ ხდება, რადგან მისი მოქმედება უკრაინის მხარდამჭერების მიმართ საკმარისად გადამწყვეტი არ ყოფილა. და რამდენ ხანს შეძლებს ამას გაუძლოს? რამდენ ხანს არ დაიჯერებს, რომ შეიძლება, იქნებ უფრო გადამწყვეტი უნდა იყოს. ეხა ისინი თავრობები, რომლებიც ან სახელმწიფოს მეთაურები, რომლებიც მრავალი წელია ხელისუფლებაში არიან, რომლებსაც მჭიდრო წღეხავთ მრჩევლებად, არსებობს გერონტოკრატიები. განსაკუთრებით კი ის ქვეყნები, რომლებიც 10 წლეულების განმავლობაში იმავე პიროვნების მიერ იმართება, მათ ასევე აქვთ მთელი რიგი ფსიქოლოგიური ფაქტორები, რომლებიც არ უბიძგებს გონიურულ და რაციონალურ გადაწყვეტილებამდე. მაგრამ მათზე გავლენას ახდენს უამრავი სხვა პირადი და ფსიქოლოგიური ასპექტი, ნაკლებობა. შეგრძნება, რომ არ გაქვს დროს სულად მოაგვაროს სიტუაცია და შესაძლოა, რომ შეგცვალონ. და დაგამახსოვრებენ როგორც ჩაულებრივ სულელს, რომელმაც ვერც კი მოახერხა უკრაინის დამორჩილება. მახსოვს, რომ ვლადიმერ პუტინი კრემლში მოვიდა როგორც ადამიანი, რომელმაც ჩეჩნეთის პრობლემა მოაგვარა. როგორ მოაგვარა? მან ეს პრობლემა მოაგვარა, ვიცით როგორაც, მაგრამ რუსების თვალში მან უბრალოდ გაასწორა ყველაფერი, მწორა ყველაფერი მიწასთან. მან მოაგვარა საქართველოს პრობლემა, დაიბრუნა კირიმი, აქამდე ყველაფერი მშვენივრად მიდიოდა. ეხა ბოლო მოქმედებაში მას ყავს ჯიუტი უკრაინა, რომელიც ფეხზე დგას. და ეს სიმართლე. უკრაინელი ხალხის დიდი ბრძოლის სურვილის გამგამ. მაგრამ თუ მას არ ექნება ევროპის და შეერთებული შტატების ეკონომიკური და სამხედრო დახმარება, მისი ბრძოლის სურვილი საკმარისი არ იქნება. ამაში ჩვენ სრულიად დარწმუნებულები ვართ. მაშინ რატომ არ უნდა ვეცადოთ შევაწუხოთ ისინიც, ვინც უკრაინელებს ეხმარება წინააღმდეგობის გაწევაში. რა თქმა უნდა, არა კოპენჰაგენზე დაბომბვით, მაგრამ ამის ბევრი გზა არსებობს. არის დივერსიები, შეიძლება სხვების ქვეყანაში არეულობის შექმნა და შემდეგ ამის შესახებ მათთვის შეტყობინება. მაგრამ საინტერესო არა, პაულო, რეალური საპასუხო შესაძლებლობა ერთადერთია. რადგან ისევ იმ პარადიგმას უბრუნდებით, ვინ ამარაგებს უკრაინულ წარმოებას იმ ქარხნებში, რომლებიც საზღვარგარეთაა. ეს ზუსტად იგივე ტიპის დაბრკოლებაა, რაც ღერძის ძალებს ჰქონდათ მეორე მსოფლიო ომის დროს. თუ გინდა რომ უკრაინელებს ასეთი ტიპის თავდასხმების განხორციელება შეუშალო, უნდა დაარტყა იქ, სადაც ეს რაღაცები იწარმოება. და ეს რაღაცები იწარმოება იქ, სადაც შენ ვერ მიდიხარ, რადგან კონფლიქტის გაფართოების რისკი არსებობს. ასე რომ გარკვეულწილად უკრაინელებისთვის ეს ორივე შემთხვევაში მონგებიანი სიტუაცია, თუ საშუალებას მომცემ, მე გავაგრძელებ შენზე ზეწოლას. და შენი ხალხი გაბრაზდება როგორც კრაზანები და მოგთხოვს პასუხს. თუ პასუხს გასცემ, კონფლიქტის გაფართოების რისკი არსებობს, რაც უდავოდ უკრაინელების სასარგებლოა. არსებობს არაპირდაპირი მეთოდებიც. ეს კარგი სიტუაცია არ არის, კი არა მაგალითად. მაგრამ მაგალითად რუსებიც შეიძლება აღმოჩნდნენ ევროპაში განაწილებულ პოტენციურ სამიზნეთა სიაში. ის 3 ან 4, რომლებიც საკმარისად იოლ ან დაუცველ სამიზნედ მიიჩნევიან. და გაუშვან სიგნალი არაკონვენციური მოქმედებით. გულისხმობ ტერორისტულ თავდასხმას, დივერსიას, დრონს, რომელიც იმავე ტერიტორიიდან იწყებს როგორც გადარჩენის სხვა მაგალითი. ქალბატონი ჩეზირას ტერასა. ორჯერ იყო ნახსენები. და როგორც ითქვიან, ჭკვიან სოტა სიტყვაც ყოფნის. განსაკუთრებით ეხლა როცა ევროპის დიდი ნაწილი არჩევნების პერიოდს უახლოვდება, ამიტომ კაფიო პოზიციის დაკავება მნიშვნელოვანია. შეხედეთ დღევანდელ პარლამენტს. იტალიის პარლამენტი, გადაიარაღება კი გადაიარაღება არა, ფული კი ფული არა. უკვე საარჩევნო კამპანია. იგივე ხდება საფრანგეთშიც. იგივე ხდება სხვაგანაც, სხვა ადგილებში. ამიტომ მათი გაღიზიანება მოქმედებით.
მიზანმიმართული. ეს შეიძლება იყოს რუსების ოპერატიულ გეგმაში, როგორც პასუხი. რადგან ჩუმადაც კი ეს საკმარისი იქნებოდა. მუშები ბევრნი არიან, გაფანტულები. დიახ, არა, იდეა უბრალოდ ის იყო, სამს მოგიშორებ, რომ დანარჩენმა 300-მა გაიგოს რა ხდება და ნახევარ ან მეოთხედ განაკვეთზე იმუშაო. ეს უბრალოდ გაფრთხილებაა, უბრალოდ მაფიოზური ტიპის გაფრთხილება, მაგრამ ესე ჩვეულებრივ აკეთებენ. ანუ ჩვენთან ასე მუშაობს, როცა მაღაზიას აგიფეთქებენ. ჩვეულებრივ ის ადამიანი მაშინვე არ წმუნდება, აი ესე ვთქვა. მალე ეხლა დაგიდეკავ დანიელე, მინდოდა ამაზე მეპასუხა. ორი სიტყვა პოლიტიკურ ფრონტზე ბელარუსებთან დაკავშირებით. ნახეთ, კვირის განმავლობაში ამ სხაროების მიმოხილვას გავაკეთებ ვიდეოებს რუს სამხედრო ბლოგერებს, რომლებიც საუბრობენ ათობით ასეთი მაქვს. ამიტომ ერთ დეტალურ მიმოხილვას გავაკეთებთ, სადაც ვისაუბრებ მნიშვნელობაზე, ვთქვათ, უკრაინული შეტევის არა სამხედრო თვალსაზრისით, არამედ რუსების თვალსაზრისით, ეს მნიშვნელოვანი იყო. ეს სიმბოლური იყო როგორც გაბრაზების, ისე სახელმწიფოს მხრიდან იმგვარი რეაქციის გამო, რომელიც ფაქტობრივად რეაქცია არ ყოფილა. შუაში კიდევ ერთი თემა გაჩნდა, რომელიც ჩემი აზრით საინტერესოა, რადგან ეს ყველაფერი კიდევ უფრო აძლიერებს რუსის სამხედრო ბლოგერების გაბრაზებას. მე რუს სამხედრო ბლოგერებს ხაროთ ვიყენებ, მაგრამ იმ არხებში 300,000 ადამიანი არის. მათ ვიყენებ გაბრაზების სიმბოლოდ, მაგრამ შეგიძლიათ პირდაპირ ნახოთ მოწონებები და გაბრაზებული სახეები იმ მომხმარებლების, რომლებიც უსმენენ კონკრეტულ რუს სამხედრო ბლოგერს. მათ შორის ერთმა სხვათაშორის გასულ თვეში პუტინს ჯანდაბაში გაუშვა და შემდეგ ისევ გამოჩნდა ვიდეოში, სადაც ეხა რუსულ შეტევით დანაყოფში იმყოფება. შეიძლება სხვებისთვის მაგალითის მისაცემა დაადუმეს. არ გამოუვიდათ თუ გავითვალისწინებთ იმას, რაც ეხლა ხდება. ამ ყველაფრის შუაგულში კიდევ ერთი რამ მოხდა, იცი? არეულობა შეიძლება არც იყო დაგეგმილი. გერასიმოვმა გააკეთა ოფიციალური განცხადება, სადაც ამბობს, რომ მათ აიღეს გარკვეული პუნქტები, რომლებიც საკმაოდ საინტერესოა. ეს არის ოფიციალური განცხადება რუსეთის თავდაცვის სამინისტროში, დაუდეთარგმნილი ვერსია და რუსულენოვანი ვერსია. კარგი? მე-6 არმიის დანაყოფები ავითარებენ შეტევას კუპიანსკის დასავლეთით საერთო მიმართულებით შევჩენკოსკენ. არის ერთი პატარა პრობლემა, ემა. შევჩენკო აქ არის, კუპიანსკი აქ არის. როგორ ავითარებ შეტევას კუპიანსკიდან შევჩენკოსკენ, თუ კუპიანსკშიც კი არ ხარ? ქალაქის გარეთ ხარ. იმავე რუსმა სამხედრო ბლოგერებმა ეს ამბავი შეამჩნიეს და მე თქვენთვის მათი ყველა პასუხიც დავამატე. ისინი გაბრაზდნენ, რადგან თქვეს, რა არის ეს ამბავი? ხო არ გვატყუებთ, ანუ მალე ბიულეტენებს გამოაქვეყნებთ, სადაც ითქვით, რომ ხარკოვში ვართ. რადგან ეს ამბავი სიგიჟეა. დაახლოებით იგივევე აურზაური მოხდა ბოროვას ფრონტზეც. რადგან იქაც სხვა რამე მოხდა, ამასაც გაჩვენებთ. ანალიტიკური ცენტრი რიბარი გერასიმოვის განცხადებას რომ მოერგნენ 17 მაისს რუკას შეცვალეს, რადგან განცხადებაში წერია რომ ბოროვა აღებულია. ბოროვა კუპიანსკისგან ცოტა უფრო სამხრეთით მდებარეობს. ამიტომაც რუკას შეცვალეს, გერასიმოვის განცხადებას დაეყრნენ. სამწუხაროდ ეს არის რუკა, ისევ რიბარის 19 მაისის მდგომარეობით. ასე რომ დღეს ისევ მოუწიათ ცვლილებების შეტანა. იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ის ვიდეო მასალა, რომელსაც ისინი აჩვენებდნენ, ან რომელსაც რუსეთის გენშტაბი აჩვენებდა იმის დასამტკიცებლად, რომ ბოროვაში იყვნენ, სინამდვილეში ბოროვადან არ იყო. ეხლა წამოვიდინეთ, რას გრძნობ, როცა შენი შეიარაღებული ძალების ოფიციალური განცხადება ასე გათხოვებს. მაშინ როცა მოსკოვზე თავდასხმის აურზაურიც გადაგხდა. სხვათა შორის მე რუსულ წყაროებს ვიყენებდი თავიდან, მერე კი მათაც მოუწიათ უკან დახევა ამ ამბავსეც. ამ ყველაფერმა, რა თქმა უნდა, სრულყოფილი ქარიშხალი გამოიწვია რუსი ანალიტიკოსების თვალსაზრისით, რომლებიც თავს ესხმიან გერასიმოვს, პუტინს და ყველას დანარჩენს. მაგრამ ამას დეტალურად შემდეგ ვნახავთ, რადგან ნამდვილად ძალიან ბევრი სხვა საკითხია განსახილველი. მინდოდა მეკითხა შენთვის, დანიელე, მოიცადე.
შეიძლება მხოლოდ შევაცვატინოს, სანამ დანიელეს მოусმენ, სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ, რადგან ხვალ მნიშვნელოვანი საქმე მაქვს და შენ იცი ეს, კარგი, ხო? თუ ნებას დამთავ, მინდა დავამშვიდობო ყველას, ვინც მოთმინებით მოგვისმინა, დანიელეს და შენს მირკო, იმედია მალე შევხვდებით კიდევ ერთხელ სხვა რაღაცისთვის. ქალბატონი ჩვენთან ერთად იბრძვის, პირველ რიგში ქალბატონი ჩეზირა და მეორე კი დიახ, მე კატების მოყვარული ვარ. ესე რომ მალე შევხვდებით. წარმატებებს გისურვებ ხვალისთვის, პაოლო. თქვენს ნახვამდის. აუ. მაშ სანამ სიტყვას დანიელეს გადავცემ, მინდა მადლობა გადაუხადო ამ საღამოს სპონსორს, NordVPN-ს. სხვათა შორის ამ პერიოდში ის ხელოვნურ ინტელექტთანაც მუშაობს. ასე რომ მათ დაამატეს, თქვათ, დამატებითი დაცვის დონე, რაც გაძლევთ უფრო მაღალ უსაფრთხოებას ინტერნეტში სერფინგისთვის, ვიდრე ადრე. და გარდა ამისა, ის გამოიყენება თითქმის ყველგან დასაკავშირებლად. განსაკუთრებით თუ გამოიყენებთ ჩემს ფასდაკლების კოდს და აქ გაქვთ QR კოდი, ასე რომ შეგიძლიათ მარტივად დაუკავშირდეთ მობილურით და ასკანეროთ და მიიღოთ დიდი ფასდაკლება. ეხლა რა თქმა უნდა, ხელოვნური ინტელექტის დახმარებით მათ შეუძლიათ გაზარდონ როგორც სიმძლავრით, ასევე დაცვის დონეები. ის თითქმის ანტივირუსულ, ანტიფიშინგურ და მსგავს დამცავ ფარად იქცევა, რადგან თქვენი მთელი კავშირი კონტროლდება. ასე რომ ეს დამატებითი დონეებია. NordVPN-ი მუშაობს კუპიანსკის დასავლეთით, ალბათ კი, რადგან კუპიანსკის ჩრდილოეთით არის Starlink-ი. ასე რომ ვიტყოდი, რომ შეიძლება უპრობლემოდ იმუშაოს, თუნდაც ხარვეზიანად. ასე. მხარდაჭერაც გაუწიეთ, არხს, ეს არის ის, რასაც ვაკეთეთ. საინტერესოა იმის ნახვა, რომ ხელოვნური ინტელექტი ნელ-ნელა ყველგან აღწევს. მათ შორის სხვადასხვა დანიშნულების დამხმარე პროგრამებშიც. დანიელე, აქ ხარ თუ დაგეკრაშა? შენ დანიელე ხარ. იცი რომ დაგეკრაშა. ნახოთ დაბრუნდება თუ არა. მაშინ მე ვისარგებლებ შემთხვევით სანამ აქ არ არის. სანამ დანიელე აქ არის. გაჩვენებთ რამდენიმე საინტერესო ისტორიას, რომლებიც სწორედ იმ სამხედრო ბლოგერებზე საუბრიდან წამოვიდა. გაგაცნობთ იმაზე, რაზეც შემდეგ ეპიზოდში ვისაუბრებთ. რადგან არის ისტორია მაგალითად ამ სამხედრო ბლოგერის, რომლის ისტორიაც ასე მთავრდება. ეს ის იყო, ვინც მიდიოდა, თქვა პუტინმა, შეუძლია წასულა და ჯანდაბაში წავიდეს. და ეხლა გამოჩნდა ვიდეო, სადაც ის ნახევრად მთვრალია და იქ იმყოფება. ის მთვრალია 30-იანში ფრონტე პოსტეს შიგნით, ისინი ელემენტების გადაყრას აპირებდნენ. დიეგო რუბუზენკო. და ეხა ეს დასრულდა. ცოტა მთვრალია, როგორც ჩანს, ალკოჰოლთან პრობლემები აქვს, თვითონაც ამბობს ამას, მისი, თქვათ, მასპინძლები მას, რა თქმა უნდა, დაანცუდათ ექცევიან, რაღაც ამდაგვარი. საინტერესოა იმის ნახვა, რომ მის გარდა კიდევ ბევრია, ვინც იწყებს ვიდეოების გაკეთებას, სადაც ღია დაკრიტიკებენ. და ეს გახდა თითქმის ყველაფრის კანტევების ვაცი. ამიტომ, რადგან დანიელი დაბრუნდა, მინდოდა არა, მაგრამ ხვალ ან ზეგ მშვიდად ვისაუბრებთ ამაზე, ყველაფერს გაჩვენებთ. მართლა რომ ყველაფერი გაჩვენოთ, მარტო უნდა ვიყო და თანმიმდევრობით გაჩვენოთ. ერთ-ერთს მეორის შემდეგ. ვისაც აინტერესებს, რომ კონდეს წარმოდგენა თუ როგორ უყურებენ რუსები ამ სიტუაციას, სადაც გენერალური შტაბი იტყუება და მოსკოვზე თავდასხმა ხდება, მართლა არასდროს მინახავს ასეთი ქაოსი, როგორც ახლა მოხდა. ამის კითხვა მინდოდა. მადლობა დანიელე. უკრაინის საკითხი ბანცმა ერთი სიტყვა თქვა, ამერიკაში საერთოდ აღარ საუბრობენ ამაზე. აბსოლუტურად. კარგი კომპლიმენტი უნდა გითხრა, რადგან ამაზე არ მეფიქრია. სინამდვილეში მან პრაქტიკულად არც ერთი სიტყვა არ თქვა. არც ერთი სიტყვა არ უთქვამს. ანუ მან ერთადერთი შემთხვევა, როცა მან ევროპაზე ზოგადად ისაუბრა, იყო მაშინ, როცა როგორც უკვე თქვი, პოლონელმა ჟურნალისტმა კითხა, რატომ სწორედ ჩვენ გვეთამაშებით ამ თამაშს. ეს ერთი რამე. მე შენ და კაპიტინი რომ მოგიყვანეთ.
Scusami, Mabati, ჩვენ მართ, აი Mabati. გესმის? კარგი, როცა შენ გისმენდი, კაპიტანი, კიდევ ერთი რამ გამახსენდა. 3 კვირის წინ, როცა ზელენსკი ყურეში წავიდა, ტრამპმა ეს ძალიან ცუდად მიიღო. ანუ ტრამპი არა მხოლოდ აღარ უჭერს მათ ხარს, არამედ მათ გარკვეულწილად პროვოკატორებადაც კი აღიქვამს. უკრაინელები, ანუ თეთრ სახლში უკვე ფორმალურადაც კი აღარ არიან ნეიტრალურები. ჩემი აზრით, არასდროს უნდა დაგვავიწყდეს, რომ ორივე იმპიჩმენტი, პირველი იმპიჩმენტი ტრამპმა, ესე ვთქვათ, ზელენსკის გამო მიიღო. ტრამპმა ეს იმპიჩმენტი ზელენსკის გამო მიიღო, როცა მან ზელენსკის ბაიდენის შვილის წინააღმდეგ დოკუმენტები სთხოვა და ზელენსკი უარი უთხრა. ბაიდენის შვილის საქმე იყო პირველი იმპიჩმენტის მიზეზი. მოკლედ, საუბარი ასეთია. აი ეს არის კორუფცია, მაგალითად თუ იერმაკი არა, რომელიც ახლა გამოიძიეს და აკავეს, სადაც ის ბეილაუტს აკეთებს, ამაზე გაზეთებმა დაწერეს, ახლა იერმაკი უკვე ისტორია, აი აფეთქდა. ნაკლებად უნდა ჩალიჩობდეს იმ რაღაცაზე. ყოველ შემთხვევაში ძალიან საინტერესო იქნება ვნახოთ ყველაფერი კულისებში რაც ხდება, ხედავ როგორ ჩალიჩობს. მაინც მე ჩაუხთავ აუდიოს, თუილად ჩალიჩობს, მე ჩაუხთავ. მაგრამ შეიძლება უბრალოდ კომპიუტერი აუპეთქდა, ან ტელეფონი. რო გადახურდა. სტრიმი არ ძალიან ენერგომოხმარებელი პროგრამაა, თქვათ ტელეფონისთვის. ეს მე თვითონ გამოვცადე, როცა ტელეფონის გამოყენება მომიცია. აი მაპატი არა, მომიწია შეცვლა, ეხლა ამერიკული ხაზი მაქვს, კიდე უფრო არეულობა, ხო და? და ვამბობდი, ეს იერმაკის დაპატიმრებას ეხება? არაფერი. ხო და თუ ცოტა დავფიქრდებით, იმაზე დავრდნობითაც რაც თქვით, შემმიხვდი. თეთრი სახლი სირთულეშია, რუსებიც სირთულეში არის. სპარსეთის ყურის ქვეყნები, რომლებიც დაცულები აღარ არიან იმით, რასაც წლების განმავლობაში თავის დაცვად მიიჩნევდნენ და ამერიკა, ანუ ამერიკული შემაკავებელი ძალა. ამერიკა, ირანელები, რომლებიც არც ცოცხლები არიან, არც მკვდრები, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ მაინც კარგ მდგომარეობაში არ არის. 2 თვის შემდეგ გთხოვთ გაითვალისწინოთ, რომ მათი დიდი ლიდერი ისევ აგრძელებს შორიდან გზავნილების გამოგზავნას. ანუ ის არასდროს გამოჩენილა. ანუ 2 თვის შემდეგ ის, როგორც თქვია, კამენეი არის, არ არის, შეგატყობინებთ. გულისხმობ, ჩინელები მართლაც ძვიერები არიან. ამ მომენტში ისინი თავს ძალიან ძლიერად გრძნობენ საერთაშორისო არენაზე. მაგრამ ჩინური საზოგადოების შიდა მდგომარეობას მე ასე დადებითად არ შევაფასებდი. ტაივანმა რამდენიმე დღის წინ პასუხი გასცა, მას შემდეგ რაც ტრამპმა ფაქტობრივად თქვა, რომ აღარ ვიყენებ ჩემს შეკავების პოლიტიკას. ანუ მან პირდაპირ უთხრა. შემდეგ კი უნდა ვნახოთ უახლოეს დღეებში, მიხიდის თუ არა მას იმ ცნობილ იარაღს, 14 მილიარდი დოლარის იარაღს. მაგრამ უკვე თქვა, რომ ამაზე სექტემბერში ისაუბრებენ ალბათ, რომ სისთან შემდეგი შეხვედრის წინ ჯერჯერობით არ მიხიდის. ასე რომ შენ გაქვს არასტაბილური მდგომარეობა, ევროკავშირზე რო აღარაფერი ვთქვათ. როცა თქვენ ამბობდით, რომ ევროკავშირი კომერციულ და ეკონომიკურ სფეროში გიგანტია, მაგრამ თავდაცვის კუთხით ჯუჯაა, თავდაცვიდან დაწყებული. მაგრამ ასევე დაერთიანების თვალსაზრისითაც იმ ნიშნულობით, რასაც ჩვენ გულისხმობთ, გაერთიანება და არა სუსტი ლიდერების ჯამი, ქვეყნების, რომლებიც მარტო ვერაფერს მიაღწევენ, შენ გაქვს. და შემდეგ თქვათ ბოლო პუნქტი ისრაელი. ისრაელი ასეთ მდგომარეობაში, ეხლა მართალია ისრაელის საზოგადოება ბევრად უფრო გამძლეა ვიდრე სხვები, მაგრამ ობიექტურად ისრაელში საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი იწყებენ კითხვას, არა მხოლოდ მოსკოვში. და რუსებიც ეკითხებიან პუტინს, ეხლა სად მივდივართ? მაგრამ ისრაელში თუ დააგვირდებით ისრაელის მედიას, ისინი ეკითხებიან ნეთანიაჰუს, კარგი არა? ამის შემდეგ კვირას სად ვიქნებით? მაშ ეს ჩემი აზრით სხვათა შორის გთავაზობ ალბათ შენს გამომწერებს უკვე იციან, როცა აღწერდი ამ ყველა რუს ბლოგერს, რომლებსაც მე არ ვიცნობდი, ძალიან საინტერესოები არიან. ინგლისელი ჟურნალისტი, რომელიც
ჩემი აზრით შესანიშნავია არის BBC-ს კორესპონდენტი მოსკოვიდან. ის ერთ-ერთია იმ ძალიან ცოტა დასავლელ ჟურნალისტთაგან, სტივ როზენბერგი, რომელსაც როგორღაც გამოსდის იაროს აქეთ-იქით და დასვას რამდენიმე კითხვა. თუ დააგვირდებით, სინამდვილეში სად დაიწყო დიდი ქალაქების მოსახლეობამ, რომელიც ყოველთვის გარეთ იყო დატოვებული ამ ყველაფრიდან, ისედაც ფრონტზე არ მიდიოდნენ ხელმძღვანელების შვილები, ხო წარმოგიდგენიათ, არა? ლავროვის ქალიშვილი ბიენალეს პავილიონს ხსნის ფრონტზე წასვლის ნაცვლად. მირკო, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ქალიშვილი ვენეციაშია, ბიენალეზე. პავილიონის ორგანიზებითაა დაკავებული. იმ დროს, როცა რუსეთის ყველაზე ღარიბი ნაწილის თანამოქალაქეები ცოტა ფულის სანაცვლოდ ფრონტზე მიდიან და ხშირად იქ სულ უფრო ნაკლებს ტოვებენ. მოხედე მე მაშინეს. ზუსტად არა. დაიცადე ბოდიში. არა, ასობით ასეთი არსებობს. რადგან ეხა ყველა აფეთქდა, არის კრიტიკა არმიის მიმართ, არა იმ არმიის, რომელიც შემდეგ გახდება, რადგან როცა ამ ლაივს გავაკეთებ, ყველა კრიტიკა, რომელსაც ვაჩვენებ, რუსულია, რუსების გაკეთებული, არა ის, რასაც მე ვამბობ. მაგრამ რუსი სამხედრო ამბობს, რომ რუსული არმიის შიგნიდან დაშლა შეჩერებულია. ანუ კი, რა თქმა უნდა. არმია გაჩერებულია 80-იან წლებში. ბიუროკრატიის, ტექნიკისა და ამ ყველაფრის თვალსაზრისით. სხვები ამბობენ, ცადეთ ამერიკული მოდელის მიბაძვა და ჩვენი საწყისი ბირთვი კარგი იყო, მაგრამ ეს დავკარგეთ და ისევ გაჩერებულ არმიაში დავბრუნდით. ერთი მხრივ, როგორც ბოლო თვეებში ვაკვირდებოდი, რუსული ჯარების დიდი ნაკადები არ ფიქსირდება. იცი, ჩვეულებრივ ყოველი შეტევისას ელიან რომ ახალი 100-120,000 მოვა. როტაციის შესახებ ხდება იმ რუსული დანაყოფების გეოლოკაცია, რომლებიც კონკრეტულ ტერიტორიაზე გადადიან. სამაგიეროდ ვამჩნევთ, რომ პრაქტიკულად ასეთი რამ არ ხდება. და იგივეს ამბობენ ისინი. მე გითხარით, რამდენიმე დღეში პირდაპირ ეთერს ჩავატარებ, სადაც გაჩვენებთ, რას ამბობენ რუსი სამხედრო ბლოგერები. იგივეს ამბობენ, ეხლა რეკრუტირება სულ უფრო რთული ხდება და რადგან უკრაინელები დრონების მხრივ ვითარდებიან, ჩვენ უფრო მეტი გვაქვს დასაკარდი ვიდრე მათ. და უკრაინელები არ აკეთებენ სისულელეს და არ იწყებენ შეტევებს, უბრალოდ ტაქტიკურ დონეზე ცდილობენ ზოგიერთი პოზიციის გასწორებას. მართალია და მთლიანობაში უნდა თქვა, რომ რუსები ესე ვთქვათ, ბრჭყალებში თითქმის ყველგან შეტევაზე არიან, იმ გაგებით, რომ ისინი შედიან კოსტიანტინივკაში, სივერსკიდან, კრამატორსკისა და სლოვიანსკისკენ მიიწევენ, ლიმანის გარეუბნებში არიან, ზოგადად ცდილობენ აიღონ გარკვეული ზოლები ხარკოვის, სუმის და სხვა რეგიონებში. ასე რომ ფრონტის თითქმის 80% მაინც ნელა, მაგრამ რუსების მხრიდან ზეწოლის ქვეშაა. თუმცა ძალიან ნელი ტემპით, იმდენად ნელა, რომ 2022 წლის ბოლოს მდგომარეობას გვაგონებს. და არის გარკვეული წერტილებიც, სადაც უკრაინელები პოზიციებს იბრუნებენ. ეს მხოლოდ იმიტომ არ ხდება, რომ ზოგჯერ რუსები თვითონვე იჭრიან ფრთებს. ეს მხოლოდ VPN-ების, ინტერნეტის, სოციალური ქსელების აკრძალვას არ ეხება, რომლებიც ასევე დამოიხანებოდა სამხედრო კოორდინაციისთვის, მაგალითად Telegram-ი. მაგრამ ასევე იმ ფაქტს, რომ 2 წლის განმავლობაში შეტევაზე დახარჯული ძალისხმევა და ეს უნდა ითქვას 2024-2025 წლებში, როგორც ჩანს, აღარ არის იმავე დონეზე შესასრულებელი, როგორც ადრე უნკლავდებოდნენ და ამას მე არ ვამბობ. მაგრამ თვითონ რუკებიც კი დაჩვენებთ, რიბარი და სხვები აჩვენებენ მაგალითად, რომ უკრაინელებმა თითქმის სრულად გააბათილეს რუსების მიერ მიღწეული წარმატებები ამ რეგიონში. ეს კამიანსკის მაგალითი. ეს MK mapping-ის რუკა, რომელიც ასე თუ ისეა, ეს კი რიბარისა, ანუ ეს რუსულია. ხედავთ ისრებს. ჩვეულებრივ, მათ უყვარდათ ბევრი დიდი წითელი ისრის დახატვა შეტევაზე. შენიშნეთ. არც ერთი დიდი წითელი ისარი არ არის შეტევაზე. და როცა რუსულ ანალიტიკურ ცენტრს აქვს რუკა, სადაც დიდი წითელი ისრები საპირისპირო მიმართულებით არ მიდის, მადლობთ. ეს ბევრს ნიშნავს. აი ეს ბევრს ნიშნავს. და პუტინმა რამდენიმე დღის წინ 2 გუბერნატორი გაათავისუფლა, ხო ასეა? სწორედ იმ რეგიონების, რომლებიც უკრაინასთან ახლოს არის. რომ რუსეთში შიდა დაძაბულობა დახსოვს, რომ ერთი ექსპერტი, რომელსაც ორივე ყურადღებით ვადევნებ თვალს, მარგალეოტი 3 კვირის წინ, როგორც მახსოვს, BBC-მ ინტერვიუ ჩაუტარა ამ ხმებზე მოსტოვში, ხო ასე? რადგან თუ სწორად მახსოვს, მან პირველმა თქვა, რომ რაღაცა მზადდება.
რაღაცას ამზადებენ. პუტინი ჩვეულებრივზე უფრო პარანოიკია და ასე შემდეგ. რომელიც მგონია რომ ანალიზებში ფრთხილი ადამიანია და ადასტურა რომ დაძაბულობა ის. ორ გუბერნატორის გადაკანებაც ამის დადასტურება. თუ ნახავთ ინტერვიუს, რომელიც რამდენიმე დღის წინ მოსკოვში აიღო BBC-ს კორესპონდენტმა, როცა წყვეტენ ინტერნეტზე, ტელეგრამზე და ასე შემდეგ წვდომას, ხალხი ძალიან ღიად ლაპარაკობს, ძალიან ღიად. რადგან თუ დაფიქრდებით, როცა მიდიხარ დიდ ქალაქში, სადაც ხალხს ფაქტობრივად არასდროს აუძალებიათ ფრონტზე წასვლა, ომი რაღაცნაირად შორეული გეჩვენება. ვისაც ისტორიული მეხსიერება გაიხსენებს, რომ როცა იტალიამ საფრანგეთს ომი გამოუცხადა, მგონი იმავე საღამოს გენუის პორტი დაბომბეს. მგონი ტურინიც. მხოლოდ იმ მომენტში გააცნობიერეს იტალიელებმა სამწუხაროდ, რომ ომში ვიყავთ. რომში სან ლორენცოს დაბომბვამ ფაშისტურ რეჟიმს საბოლოო დართვნა მიაწერა. მილკო შეგიძლია ინტერნეტი რამდენიც გინდა იმდენჯერ გათიშო. მაგრამ გამარჯვების დღის 9 მაისის აღლუმი ტექნიკის გარეშე ეს იმ დეიდამაც კი გაიგო, ვისაც ლაპარაკობდი, კაპიტინი. გაიგე? სამი ფაქტორია, დანიელე. არის ძალიან მოკძალებული აღლუმი, უამრავი ვიდეო თანამედროვე ტექნიკაზე, ძალაზე, ტექნოლოგიაზე და ასე შემდეგ. არის უკრაინული შეტევა და არის გერასიმოვის განცხადება. აქ ვართ, იქ უტევთო. რაც სრულიად სიცუეა. და არა იმიტომ რომ მე ვამბობ, არამედ იმიტომ რომ ამას თვითონ სამხედროები ამბობენ. რუსი ბლოგერები არც ერთი რუკა არ არსებობს, არც კი ყველაზე მიკერძოებული და პრორუსული რუკა, რაც რუსებს აქვთ. კუპიანსკის მიღმაც კი, რომლებიც ხარკოვის ოლქისკენ მიიწევენ. ჩემი აზრით, ერთ მომენტში მათაც თქვეს, მაგრამ გაბრაზდნენ, რაღაც რიგზე არ არის. ეს ორი ურთხამ სიამაყეს, აღლუმს და მოსკოვს. და მეორეა, თან კიდევ მასხრად მიგდება. მას დაამატე მეოთხე ელემენტი, ჩრდილოეთ კორეის არმიის ჯარები, რომლებიც წითელ მოედანზე მარშირებენ. ანუ იქ არის უტყუარი მტკიცებულება იმისა, რომ შენ ქვეყანასთან საბრძოლველად, რომელსაც 4 წელია ცდილობს შეიჭრა და ვერ ახერხებ, იძულებული გახდი მოეყვან. მეორე მხარეს, მსოფლიოს მეორე ბოლოში, ათასობით სასუთარკვეთილი ადამიანი, რომლებიც სხვათა შორის დიქტატორის შვილიშვილის ბრძანებით მოქმედებენ, ბაბუა. მე პირადად გავიცანე პიონგიანში, კიმ ილ სუნგი პირადად გავიცანე მისი შვილიშვილი, ეხლა ათასობით ჯარისკაცს აგზავნის. მაგრამ მინდა ვთქვა, რამდენადაც ჩაკეტილი არ უნდა იყოს საზოგადოება, მათ შორის ჩრდილოეთ კორეაშიც, ეს არ ნიშნავს, რომ ყველა სულელია. ანუ შენ დაგიგზავნია ხალხი 9 დროის სარტყლის დაშორებით საბრძოლველად რაღაცისთვის, რაც უკვე აღარავის ესმის. მოусმინე ვენსის პრესკონფერენციაში, რომელზეც დასაწყისში ვსაუბრობდით, არის ერთი ელემენტი, რომელიც ძალიან გავს იმ ნარატივს, რაც რუსებს, კორეელებს და რუსებს აქვს. ვენსმა, როცა ერთ მომენტში ჟურნალისტმა კითხა, ბოდიშით, მაგრამ აქ, როდის მთავრდება ეს ამერიკისა და ირანის დაპირისპირების ამბავი? მან უთხრა. მაგრამ იცი, ჩვენ მიჩვეულები ვართ, რომ მეორე მსოფლიო ომი გრძელდებოდა X წელი, პირველი X წელი, მაგრამ რას ჩქარობთ? ანუ ბოლოს და ბოლოს, მხოლოდ 2 თვეა, არა? მაგრამ როცა იწყებ ადამიანებზე, განსაკუთრებით მათი ცხოვრების დონეზე, ზემოქმედებას განსაკუთრებით. ხო გესმის, მინდა ვთქვა, როგორც შევნიშნე, ბევრი იყო სამხედრო ბლოგერების გარდა, მე შევადგინე რუსი სამხედრო ბლოგერების კრებული, რომელიც ახლა წასათითხად დრო არ გვაქვს, რადგან ისინი ჩემსავით დიდ ტექსტებსაც წერენ. მაგრამ ასევე იყო ბევრი სპონტანური ვიდეო, სადაც ხალხი ამბობდა 4-5 წელიწადში დრონები მოსკოვში მივა. მართლა? მაშ, მიუხედავად ამისა, სახელმწიფო ტელევიზია ამაზე არ ლაპარაკობს. სახელმწიფო ტელევიზია პუტინზე ლაპარაკობს და საერთოდ არ ახსენებს ამ საკითხს. შენ არ ხარ, შენ არ შეგიძლია დაიცვა დედაქალაქი. თუ შენ არ შეგიძლია მისი დაცვა, ეს ნებისმიერი ქვეყნის დედაქალაქს ეხება და შენ არ ხარ სანდო. ანუ ხალხი მინდა რაღაცა თქვა, თუნდაც გვიან საათზე, რაც მგონია რომ ყველას ესმის. ბოლოს და ბოლოს ყველა ადამიანები ვარ. ჩრდილოეთ კორეაში, ჩინეთში, ამერიკაში, რუსეთში, უკრაინაში, ყველგან ადამიანები არიან. ანუ რუსეთში 1 იანვარს 2 პუნქტით გაზარდეს დგა. 2 პუნქტით.
არ ვიცი თუ ვინმეს ვისაც გარკვეული ასაკი აქვს ახსოვს მგონი ლეტას თავრობამ დღე ერთი პუნქტით გაზარდა იტალია თითქმის დაინგრა ერთი პუნქტით მე ჯერ კიდევ მახსოვს რა დარტყმა იყო ეს მოხმარებაზე ორი პუნქტი ერთდროულად პუტინი პირდაპირ ჩალის ფასად ხიდის ნავთობსა და გაზს რომელიც ეკუთვნის რუს ხალხს არა პუტინს არამედ რუსეთის მომავალს ახალ თაობებს ის ჩალის ფასად ხიდის მათ რომ იყიდოს დრონები ირანელებისგან უკრაინელებთან საბრძოლველად მინდა ერთი რამ შეგახსენოთ რაც მგონი ბოლო დროს აღარავის ახსოვს ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რის გამოც პუტინი უკრაინის განადგურებას ცდილობს არის ის რომ უნდა უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესია ისევ რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიის კონტროლქვეშ დაბრუნდეს ჩვენ 2026 წელს ამ საღამოს საათებში ონზე ვსაუბრობთ ერთი კაცის შესახებ რომელიც მოსკოვიდან სხვა ქვეყნის სარკინიგზო სადგურებს ბომბავს იმ ხალხის იჯურებაზე რომ წავიდნენ ეკლესიაში სხვა სამრევლოს მღვდლის დაქვემდებარებაში ანუ მოусმინე ბოლო რაღაცას გაჩვენებ, იმიტომ რომ მართლა ამ ომს ყოველთვის ვადევნებდი თვალს და ზოგჯერ მართლა ისე ვიხავი, რომ ძილიც კი ამქონი. ესეთი ბევრი კრიტიკული ხმა რუს ექსპერტებს, სამხედრო ბლოგერებსა და მსგავს ხალხს შორის ამ პერიოდში არასდროს მინახავს. ჩემი აზრით ეს შეტევა, აღლუმის არ ჩატარება, საერთოდ რამაც ჩემზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. დავამატოთ ვენესუელა, სირია, ირანი, ყველაფერი რაც ბოლო 1 წლისა და ნახევრის განმავლობაში მოხდა, თუ დავაკვირდებით, ეს ყველაფერი მარცხია, რადგან ვაგებთ. მოკავშირეები, ფინეთი, შვედეთი და შვედეთი. ბალტიის ზღვა. რომელიც მაღლა და ფართოვდება. მთელი ბალტიის ზღვა. ზუსტად ეს შემნიშნე, ანუ ის ფაქტი, რომ ყველაზე გააფთრებულები, ვინც ძალიან გაბრაზებულები არიან, ვინც 2025 წლამდე მაინც ჯეროდათ, რომ მიზნების მიღწევა შეიძლებოდა და ეს უნდა ითქვას. რუსები თითქმის მიუახლოვდნენ უკრაინელებში დომინოს ეფექტის გამოწვევას. ანუ გავიხსენოთ, რომ 2024 და 2025 წლებში, 2025 წლის ბოლოსკენ, ისინი გადალახავენ უკრაინის ბოლო თავდაცვით ხაზებს. პოკროვსკთან, როცა უკრაინელები ჯერ კიდევ აშენებდნენ ამ ხაზებს, უკრაინელები იძულებულნი გახდნენ გადაენაცვლებინათ აზოვის 225 და ყველა საუკეთესო შეტევითი დანაყოფი, რათა დაეხურათ ის, რაც თითქოს 20 კილომეტრიანი პატარა ჯიბე ჩანდა, მაგრამ საბოლოოდ ბევრად უფრო დიდხანს გაგრძელდა. და შემდეგ ის დასრულდა. ისინი ძალიან ახლოს მივიდნენ, რომ გადაელახათ ბოლო თავდაცვითი ხაზი, იქ ნამდვილად სერიოზული პრობლემები ექნებოდათ უკრაინელებს. უკრაინელებმა შეძლეს დობროპიდიას გამონაშუქის აღება. სიტუაციის მართვის ხელში ჩაგდება. და შემდეგ საბედნიეროდ იყო ოქტომბერი, ნოემბერი, დაიწყო წვიმა, ამინდი გაუარეს და ყველაფერი შენელდა, მოვიდა საშინელი ზამთარი. რადგან მოვიდა საშინელი ზამთარი, რაც უკრაინელებისთვის იღბალი აღმოჩნდა. დრამატული იყო სამოქალაქო მოსახლეობისთვის, რომლებიც ენერგიის ფრივ ზარალდებოდნენ, მაგრამ ძალიან სასარგებლო იყო ფრონტისთვის, რადგან ყველაფერი პირდაპირ გაიყინა. ადამიანები, ტექნიკა, დრონები და ასე შემდეგ. და მას შემდეგ რუსებმა ბევრი აღარ დაიბრუნეს, აღარ არის დიდი მობილიზაცია, ამას ვამბობ არა მხოლოდ მე, არამედ რუსული წყაროებიც და ამას მომავალ დღეებში დავინახავთ, ამბობენ რომ სულ უფრო რთულია რეკრუტირებება, მაგრამ ეს ნორმალურია. რა პერსპექტივა? ომი 2027 წლამდე ეს ნამდვილად არ არის საუკეთესო ვარიანტი. ისევ რუსები ხვდებიან, რომ ეხა უკვე ომის დამალვა და იზოლირება, როგორც პუტინმა პირველ წლებში შეძლო, თითქმის ისე, რომ უკრაინაში კონფლიქტი მხოლოდ უკრაინის საქმე იყო, ეს უკვე არ გამოდის. და გარკვეულწილად ეს ჩვენს გამოგვიცდია. ომი რაღაცა რაც ხდება ერახში, ავღანეთში, არა ჩვენს სახლში. ეხლა როცა ომი მათ სახლამდე მივიდა, მაგრამ მართლა 600 დრონი მოსკოვზე, ეს ხუმრობა არ არის და მათი შეჩერების შესაძლებლობა არ არსებობს რა მნიშვნელობით. წარმოება გარეთ ხდება, შენ არ გაქვს მათი შეჩერების გზა, არ არის გამორიცხული, რომ ხვალ უკრაინელები კიდე 800 დრონს გააკეთებენ და შენკენ გაუშვებენ. მხოლოდ გაუარესდება. და ამას არც კი მე ვამბობ, ამას სამხედროები, რუსი ბლოგერები და ექსპერტებიც კი ამბობენ. და ვნახე ვიდეოები ყოფილი რუსი სამხედროების, პოლკოვნიკების და ასე შემდეგ, რომლებიც ამბობენ, ნახეთ რომ ორი შესაძლო სცენარია, ანუ ჩვენ ვუტევთ იქ სადაც ეს საწარმოო ცენტრებია, რაც ნიშნავს სხვა მოთამაშეების ჩართვას. ან ვზრდით თავდაცვით სისტემებს და ეს ძალიან რთულია,
ან გარდაუვალია რომ ისინი სულ უფრო და უფრო ცუდს გააკეთებენ. სხვა საკითხია ბოლო გეოლოკალიზებული ვიდეო უკრაინული დრონების შესახებ ურალებშია, ანუ მათ შეძლეს ის, რაც მეორე მსოფლიო ომის დროსაც კი არ ხდებოდა. ეს არის პატარა ამონარიდი, მაგრამ ჩემი აზრით საინტერესოა, რადგან მინდა სწორედ ეს საუბარი დაჩვენოთ აქ. ეს არის ის, რასაც ისინი ამბობენ, არა მხოლოდ სახელებს, арамет სხვა არაფერსაც. ВСУ ракетные, дроновые по территории Российской Федерации, причем по таким регионам, где никогда никуда не прилетело. Это программа РУС, а? По-вашему, это какая-то хитрая тактика, რომელიც სინამდვილეს ჯერ კიდევ არ გვისწავლია ბრძოლა. Нет. Ответ очень прост. Это наша слабость. თუ მოწინააღმდეგის დრონები უკვე ქუჩაში დაფრინალენ, ეს ჩვენი სისუსტეა, თუ მტრის დრონები უკვე სტრატეგიულად აღწევენ სტრატეგიულ სიღრმეში ურალებამდე, თუ სტრატეგიულად ურალებამდე, ასე რომ ჩვენ არასდროს გქონია. ეს ნიშნავს, რომ არ გვაქვს მათი ჩაჭრის უნარი. ან გვაკლია პროფესიონალიზმი, ან ორივე ერთად. უბრალოდ პროფესიონალიზმი. დრონები უკვე ულალების სიღრმეში აღწევენ. ამიტომაც არ გვიხსენებია. კი, ვაგდებთ მათ, მაგრამ საქმე ისაა, რომ თუ მტერს შეუძლია მუდმივად მიიღოს შეიარაღება, მტერს ყოველთვის შეუძლია მიიღოს თავდასხმითი სისტემები. Мы же пытаемся совершенствовать средства. და ჩვენ ვცდილობთ გავაუმჯობესოთ ჩვენი თავდაცვითი სისტემები. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ მივახციეთ იმ მომენტს, როდესაც შეტევის მიზანი აღემატება თავდაცვის მიზანს. იმ გაგებით, რომ უნდა ითამაშო დაცვაზე. რუსეთი, რომელიც უნდა ითამაშოს დაცვაზე, უკრაინელების შეტევების წინააღმდეგ, რაც ზუსტად ის იყო, რაც ომის პირველ წლებში ხდებოდა, როცა უკრაინელებს რუსული შეტევების გამო დაეცვა თავი. ამიტომ პირიქითა უპირატესობაა რუსეთი უზარმაზარია, ამიტომ უკრაინელებისთვის ყოველთვის უფრო და უფრო მარტივია იპოვონ ადგილი, სადაც შეაღწევენ. შემდეგ ხელოვნური ინტელექტის გამოჩენით უკვე ხდება კვლევა იმაზე, ზუსტად სად უნდა მივიდნენ, რომ თავიდან აიცილონ ყველაზე დაცული წერტილები, მონაცემების, სატელიტური სიგინტისა და უამრავი სხვა რამის ერთმანეთთან დაკავშირებით. ისინი ხვდებიან, რომ იმ ფაქტის გამო, რომ ესე ვთქვათ, უკრაინული წარმოება დაუცველია, შეუძლიათ სიტუაცია კიდევ უფრო გააუარესონ. და გულწრფელად რო ვთქვა, 5 წლის ომის შემდეგ მგონია, რომ თვითონაც უკვე დაღლილები არიან. ამასაც ვნახავთ ლაივში, რომელსაც 2 დღეში ჩავატარებ. რუსეთის თვალით დანახული ესე დავარქმევ, ანუ ის რაც ხდება რუსების თვალსაზრისით, აქედან იქ ყველაფერია, სამოქალაქო პირები, სამხედროები, ბლოგერები, რომლებიც შეიძლება უფრო ტექნიკურები ან უფრო კრიტიკულები იყვნენ პუტინის ან სამხედროების მიმართ, მაგრამ არიან ჩვეულებრივი მოქალაქეებიც, რომლებიც უბრალოდ ამბობენ, მე არ მინდა ვიცხოვრო ისე, რომ ჩემს კორპუსში, მოსკოვში დრონები ასე ფეთქდებოდეს მსგავსი რაღაცები. ისინი იწყებენ იმის გააზრებას, რომ ომი სულ უფრო და უფრო ახლოვდება. და ბოლო ვიდეოში სწორედ უკრაინული დრონია. ურალებს იქით, რომ წარმოდგენა შეგექმნათ. ანუ ურალებს იქით ვსაუბრობთ, ეს რუსების მიერ არის გადაღებული, ურალებს იქით, ასე რომ უკვე უზარმაზარ მანძილებზე ვსაუბრობთ. როგორ უნდა დაიცვა ესეთი დიდი ქვეყანა? და ეს რა თქმა უნდა რუსეთში დიდი განხილვის მიზეზია. რადგან ეროვნული სიამაყე განახებს პასუხს. და თუ პასუხი არ არსებობს, ლიდერი, რომელიც უნდა უზრუნველყოს შენი უსაფრთხოება, ფიქრობ იგივე კითხვას უსვამენ ისრაელში ნეთანიაჰუს, პასუხისგებლობა 7 ოქტომბრისთვის თუ ეს 8 ოქტომბერს იყო. 7. მე ვფიქრობ, რომ ისინი სწორედ ამას ითხოვენ. თუ ამას დაკარგავ, ყველაფერს დაკარგავ. მათი თვალსაზრისით. დონბასის მიღმა, ომი უკრაინასთან და მსგავსი საკითხები, ჩემი აზრით, ჩვენ მივედით იმ წერტილამდე, სადაც უკრაინელები ძლივს უძლებენ. და მათ თავი დააღწიეს სწორედ ყველაზე ცუდ წელს, რომელიც იყო 2025. და რუსები აცნობიერებენ, რომ თუ გინდა გააგრძელო ეს თამაში, იგივე ძალისხმევა უნდა გაიღო, რაც 2024 წელს გაიღო. ადამიანური თვალსაზრისით ეს მართლაც დიდი ძალისხმევაა, მაგრამ საბოლოოდ დიდ შედეგს ვერ იღებს. და ჩემი აზრით, როგორც უკვე ვთქვი, ბოლოს იმ დასკვნამდე მიდიხარ, რომ საერთოდ არ აგებს ეს ყველაფერი. საკითხავი სწორედ ისაა, როგორ უნდა გათავისუფლდეს ამ ომისგან. ფაქტობრივად ხელში არაფერი გაქვს, არც კი დონბასი.
ესაა მისი პრობლემა. ვერ ახერხებს გათავისუფლებას, რადგან ვერ გაამართლებს ამ ყველაფერს, როცა ხელში არაფერი აქვს. და მისი მემკვიდრეობა შეიძლება მართლაც გახდეს იმით, რომ ვერ შეძლეს უკრაინელების შეჩერება, რომლებიც ახორციელებენ ყველაზე დიდ დაბომბვას მოსკოვზე მეორე მსოფლიო ომის დროიდან. საინტერესოა, რომ ყველა პარალელი დაკავშირებულია მეორე მსოფლიო ომთან. ჩემი აზრით ის დიდ რისკზე მიდის. ან მას უმზადებენ რბილ გასვას, ან ჩაი და ფანჯარა ელოდება მას. ამჯერად ნამდვილად და მისი ხალხის გადაწყვეტილებით, ვეტილებით. და მე არ მსურდა ეკონომიკურ საკითხებზე საუბარი და ამას მე არ ვამბობ. დუმის დეპუტატები არიან, რომლებმაც პირველად განაცხადეს, რომ ეს ომი უნდა დასრულდეს. არიან რუსი ეკონომისტებიც, რომლებიც ამბობენ, რომ საკმარისია. რას ამბობს ეს კაცი? ის რუსი ეკონომისტია, არ არის დისიდენტი, არ არის ისე, რომ მე ავიღე ვიღაცა უცნაური დისიდენტები, რომლებიც გარეთ იყვნენ. ესენი არიან რუსი ადამიანები რუსულ არხებზე, რომლებიც ამბობენ, რომ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ სოფლის მეურნეობაში და სპეციალიზებულ ტექნიკაში, შემცირდა 51%-ით, რაც ცოტა არ არის რეცესიის პირობებში. მაგრამ ყველაფერზე დეტალურად ვისაუბრებთ კვირის განმავლობაში მათთვის, ვისაც ნამდვილად სურს ამ ყველაფრის მოსმენა, რადგან ეს საკმაოდ დიდი თემაა. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო დანიელეს, ასევე დიდი მადლობა პაოლოს, რომელიც მოვიდა მიუხედავად ზურგის ტკივილისა და ხვალექიმთან და წავიდეს. მოდით პაოლოს წარმატებას უსურვებთ, ჩვენ კი კვირის განმავლობაში შევხვდებით რუბრიკაში რუსეთი რომიდან დანახული. ალბათ მათთვისაც ბოლოს ყველაფერი სააშკარაოზე გამოდის. მადლობა ყველას, მადლობა დანიელეს. ყველას მშვიდობიანი ღამე.